სამშაბათს და შაბათს საღამოს 19 საათიდან პირდაპირ ეთერში აოთარ ხუფენია საავტორო გადაცემა საუბრები ეკონომიკაზე. Საღამომშვიდობისა. მე ვარ ოთარ ხუფენია, პროფესიით ეკონომისტი და პროფესიონალებთან საუბრობ ეკონომიკაზე. ძვირფასო ტელემაყურებლებო, სამეურნეო წელი უახლოვდება სასრულს. რა თქმა უნდა, თავისი პლუსები და მინუსები, რაც მოგვიტანა ამ წელმა, ნელ-ნელა მივდივართ ფინიშისკენ, ამიტომ მე გადავწყვიტე, რომ დღეს ჩემს საავტორო პროგრამაში სტუმრად მომეწვია საქართველოს ჟურნალისტთა კავშირის თავმჯდომარე, ცნობილი მედია ორგანიზატორი ბატონი ჰამლეტ გეგია და ეს უპირველეს ყოვლისა განპირობებულია იმით, რომ ერთ-ერთი რაც აშკარად არის გამოკვეთილი და თვითონ ხელისუფლებაც რასაც ხელისუფლებაც კი აღიარებს, არას ვამბობ ოპოზიციაზე და საზოგადოებრივ აზრზე, ერთ-ერთი ნაკლი, რომელიც ჯერ კიდე გამოუსვერებელია ამ ხელისუფლებისა, ეს გახლავს მიმდინარე სოციალურ, ეკონომიკური და პოლიტიკური პროცესების განხილვის დროს საჯაროობა მოიკოჭლებს დიალოგის საზოგადოებასთან და ბევრი რამ ისიც კი, რომელიც ძალიან კარგი და დადებითია გაკეთებული, არ არის მიტანილი საზოგადოებამდე და არ არის სიცხადე შეტანილი ამა თუ იმ პრობლემაში, მის წარმოშობის მიზეზებში, გენეზისში და ასე შემდეგ. ამიტომაც ვთხოვე ბატონ ჰამლეტ გეგიას მობრძანება და ის დღეს ჩვენთან არის. უპირველეს ყოვლისა, ბატონ ჰამლეტ, გულწრფელ მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისათვის და მაყურებელს მინდა გავახსენო, რომ ეს ჩვენი მეოთხე დიალოგია ამ პროგრამაში, ამ თემატიკაზე და ისი ცნობილია, რომ ყველა ამ საუბარს საკმაოდ ფართე გამოხმაურება მოყვა საზოგადოებაში და შემდგომ რიგთეზისებს თქვენს მიერ წარმოთქმულ და მიცემულ წინადადებებს და რეკომენდაციებს მე სხვადასხვა საინფორმაციო წყაროებში ვაწყდები ხოლმე, ანუ იყენებენ და მეორდება, ეს ერთ-ერთი დანიშნულება არის ამ პროგრამის და მთლიანად ტელევიზიისათვის, რაც ასევე ძალიან მისასალმებელია. აი დავიწყოთ ბატონო ჰამლეტ ესეთი ფაქტით. ორიოდე დღის წინათ შემოვიდა პირველი მატარებელი ჩინეთიდან საქართველოს დედაქალაქად. ეს არის ცნობილი ყველასთვის, რომ ეს არის დიდი ხნის ნატრვა ჩვენი ქვეყნისა. მე მეცაც ვიტყვი ამას წინათ, ვნახე ბატონ ჰამლეტ, 1998 წელს მაშინდელი საქართველოს პრეზიდენტის გამოსვლა საქართველოს მთავრობის ხდომაზე და თითქოს დღეს არის ნათქვამი, ანუ პროგნოზია ზუსტად გაკეთებული, რომ ამბობს ბატონ შევარდნაძე, რომ მატარებელი აუცილებლად შემოვა თბილისში, აქედან წავა თურქეთში და ასე ვთქვათ, ეს აბრეშუმის გზა, რომელიც თავისთავად ისტორიული ტერმინია, სათავეს იღებს მრავალი საუკუნეების უკან, იქცევა რეალობად და ჩამოთვლილია ისიც, რომ გარდა წმინდა ეკონომიკური ფაქტორებისა, ეს ხელ შეუწყობს კულტურათა დიალოგს, ხალხთა დაახლოებას და საქართველოს განამტკიცებს საქართველოს ადგილს თანამედროვე მსოფლიოში, შესრულდა ეს. აი აქაც ის თეზისი, რაც მე დასაწყისში ვთქვი და ნაკლად ჩაუთვალე ხელისუფლებას, მე მგონია, რომ აქაც გამოჩნდა ბატონო ჰამლეტ. იმ თვალსაზრისით, რომ გაშუქდა ეს, რომ და ისიც ჩემის აზრით ლად არასრულად და არა ისე, როგორც ეკადრებოდა ამ მოვლენას, და მეორეც ისტორიზმი არავის არ უთქვია, საიდან წამოიწყო, როგორ დაიწყო, სანამდე მოვედით. მეცაც ვიტყვი, შევარდნაძემ დეც უფიქრია ამაზე არაერთ ქართველ მოღვაწეს, უბრალოდ მაშინ ის
ჯერ კიდე საბჭოთა კავშირის საგარეო საქმეთა მინისტრობის დროს ეს მის მემუარებში წერია, როდესაც ის გახლდათ ჩინეთში, როგორც საბჭოთა კავშირის საგარეო საქმეთა მინისტრი და მან ერთ-ერთ შეხვედრაზე თქვა ეს წინადადება და ეს სხვა ისტორიული დოკუმენტი. ანუ გვაკლია ხოლმე, მე მგონი. თუმცა შევარდაძის იდეა არ იყო ეს თავისთავად არსებობდა ისტორიულად. იმიტომაც ქვია იმას აბრეშუმის სავაჭრო გზა იყო ერთ-ერთი უმოკლესი. აღდგენაზე იყო საუბარი. აღდგენაზე რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, სხვა შევარდაძის არც თქვია რომ ის ავტორია. ძველიო, ახალიო, კარგად დაიწყებული ძველიო. კი, გეთანხმები. ასე ეს ამ შემთხვევაში ზუსტად ერგება ეს სენტენცია იმას რაც მოხდა. მე უბრალოდ ახლა იმას წუხვარ რომ ესეც არ იყოს სრულფასოვნად წარმოჩინებული და გაშუქებული, ალბათ თქვენი აზრი სწორედ როგორც ჟურნალისტთა კორპუსის ხელმძღვანელი შეაფასებთ ამას, კარგი იქნებოდა თუ მთელს ისტორიებს ამ პროცესს დავაჩვენებდით და შემდგომი გაგრძელების, ანუ მისი გამრცობის გზებზეც მეტი გვექნებოდა ინფორმაცია. მე კარგად მესმის და ხარ შეიძლება იმის თქმა რომ ახლა ვინმე ზუსტად დაითვალოს რა მოგებას მოგცემს თქვა ერთ თვეში, ორ თვეში ან ერთ წელიწადში ან ორ წელიწადში ის ღონისძიება რომელიც ხორციელდება, მაგრამ ის რომ საქართველოს გეოპოლიტიკური ადგილის დამკვიდრებისათვის ეს რომ მნიშვნელოვანია, ასე ზოგად შეფასება ნამდვილად ყველას შეგვიძლია. აი მე გთხოვთ ბატონო ჰამლეთ, თქვენ ამ თემებზე ნამუშევარი ხართ, თქვენ არაერთი გამოსვლაც გქონიათ ადრეც და ამ ბოლო პერიოდშიც და ამ კუთხით შევაფასოთ ის რაც მოხდა ორიოდე დღის წინ. აბსოლუტურად გეთანხმები რომ საზოგადოებასთან ურთიერთობების საკითხი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ნებისმიერი მთავრობისათვის. და როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ მთავრობაზე, პირველში ლაპარაკობთ იმ საზოგადოებაზე, რომელმაც აირჩია მთავრობა. მთავრობის ფორმირება ჩვენ თავისთავად ყველამ კარგად ვიცით როგორ ხდება. ეს ხდება დემოკრატიული არჩევნების გზით, პარლამენტი, რადგანაც საპარლამენტო რესპუბლიკა ვართ, ამტკიცებს მთავრობას და მთელი პასუხისგებლობა გადმოდის მთავრობაზე, თუმცა მთავრობას აქვს პასუხისგებლობა პარლამენტის წინაშე და ასევე კონსტიტუციისა და კანონთან მიმართებაში. ერთადერთი ქვეყანა აღმოჩნდით, ნუ ყოველ შემთხვევაში პოცაბჩოთა სივრცეში, სადაც პასუხისგებლობა ჩვენს მიმართ მთავრობას არ გააჩნია მიბრალო მიზეზის გამო, თუ ჩვენ ეს მთავრობა არ მოგვიყვანია. ჩვენ მივეცით თამაზე საუბრებ ხოლმე ძალიან მწავეთ, იმიტომ რომ მინდა რომ გავათვიცნობიეროთ და მთავრობამ გაათვიცნობიეროთ ის პასუხისგებლობა, რომელიც მათ საზოგადოების წინაშე აქვთ, თუმცა ესე იგი ჩვენ თქვენს ფორმირებაში არ მეგვიღია მონაწილეობა. შემოთავაზებული იყო ბატონი ვიძინას მხრიდან, შემოთავაზებული იყო პარლამენტის მხრიდან და მთელი პასუხისგებლობა რა თქმა უნდა თქვენს დადებით მოღვაწეობაზე და უარყოფითეთ, პირველში პარლამენტი აგებს პასუხს, თუმცა ჩვენც ვართ პასუხისგებელი ჩვენს არჩევანზე. ეხლა რადგანაც თქვენ შეეხეთ საზოგადოებასთან ურთიერთობის საკითხს, მე შემიძლია ცალსახად უარყოფითად შევაფასო იმ თვალსაზრისით, რომ სამწუხაროდ მინისტრები არ არიან ვალდებულები ისაუბრონ იმ დადებით დაუშვა ტენდენციებზე, რაც არსებობს ან რაც იყო გაკეთებული მთავრობის მხრიდან, იმიტომ რომ მინისტრი არის უპირველეს ყოვლისა ხელმძღვანელი, რომელმაც კონცეპტუალური ეს იდეა, რომელიც სახელმწიფოებრივ ინტერესებში უნდა აისახებოდეს, რომ განახორციელოს და კოორდინაცია გაუწიოს შესაბამისი. ამ თვალსაზრისით არსებობს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახური, რომელიც პრესამსახურსაც ხელმძღვანელობს და სხვაში ძალიან სერიოზული ხელფასებით საუბრობს და დეპარტამენტებს სახით არის წარმოჩენილი. რა თქმა უნდა, მათი მუშაობა ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს. ადრეც იყო სხვა შევარდნაძის პერიოდში მახსოვს, მე დავაყენე საკითხი, რომ რაღაცნაირად მომხდარიყო აი მათი სწავლების ორგანიზაცია. იმიტომ რომ საზოგადოებასთან ურთიერთობის საკითხები, ეს არის ურთულესი, ეს არ არის დაუშვათ ადვილი, იმიტომ რომ ფსიქოლოგიაც უნდა იცოდეს, სოციოლოგიაც, ადამიანთან ურთიერთობის კულტურა უნდა გაგაჩნდეს, ეკონომიკაში უნდა ერკვეოდეს, სტატისტიკაში და ბევრი ისეთ საკითხებში, რომელიც არ მოეთხოვება დაუშვათ ბევრი სპეციალობის მქონე ადამიანს და ამავე დროს ჟურნალისტიკაშიც საკმაოდ კარგად უნდა ერკვეოდეს და ჟურნალისტებთან ურთიერთობა უნდა შეგეძლოს. არ შეიძლება ჟურნალისტთან იმ ტონით საუბარი, როგორც ხშირ შემთხვევაში საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტის ხელმძღვანელი საუბრობს და არ შეიძლება რომ ჟურნალისტ რაღაცა ის დაუწესო რაღაცა შეზღუდვები შესვლაზე, არ შესვლაზე, აკრედიტაციის საკითხების პრობლემებიც ადგას და სხვა შორის იმ ყოფილ მთავრობას მიუხედავად უდიდესი
Ну, ახლა ფაქტურად გავაცილეთ ეგრეთ წოდებული დემოკრატიული წესი, რამდენად დემოკრატიული იყოს კიდევ საკითხავი, იმიტომ რომ თვითონ შექმნეს ესეთი კანონმდებლობა, რომელიც დემოკრატიასთან არანაირი კავშირში არ არის და დღევანდელი ჩვენი პარლამენტი კი ფიქრობს, ვარავ ნახოთ რა დემოკრატიულ კანონს შექმნის, იმიტომ რომ დემოკრატიული კანონის შექმნა პირველ რიგში ამომრჩევლის ინტერესებიდან უნდა იყოს გამომდინარე და არა პარტიების და არა მთავრობის და არა პარლამენტის, ხო? აი ამ თვალსაზრისით მე ვფიქრობ, რომ სერიოზული პრობლემების წინა შედგას. ახლა რა შეიძლება თვითონ აი მაგ ფაქტს, ეს არის თუ ეს ფაქტი, როდესაც ისტორიული სამართლიანობა აღსდგა და შეიძლება საქართველოს გაფრთხინება აი აქედანაც დაიწყოს რა, იმიტომ რომ ყველაფერს აქვს თავისი სიმბოლიკა. როდესაც ისეთი მნიშვნელობის საკითხი, როგორიც არის აბრეშუმის გზის ისტორიული ფაქტი, მისი აღდგენა მოხდა 21 საუკუნეში, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მაშინ, როდესაც ჩვენი ქვეყანა ოკუპირებულია ჩვენი მეზობლების მიერ, თან გააჩნია მეზობლებსაც. ეს რუსი თის მთავრობის მიერ მოხდა ოკუპაცია, მე ხალხს საერთოდ არ ვეხები, რუს ხალხს, რუსებს ძალიან დიდ პატივსაცემი მისი ინტელიგენციას და სასწაულია, რომ აი სწორედ ამ ოკუპაციის პირობებში ხდება ასეთი სერიოზული გარღვევა. ეს არ არის ამ ეტაპზე ეკონომიკური გარღვევა, თუმცა ჩვენ გადაცემებში ხშირად გვისაუბრია, რომ მარტო საქართველოს რომ მოახდინოს სწორი საგარეო პოლიტიკის რეალიზაცია და მოახდინოს, ну, ახლა ესე ვთქვათ, შეიძლება ეს ტერმინი ვიხმაროთ, კაპიტალიზაცია ჩვენი გეოგრაფიული და პოლიტიკური და ეკონომიკური და აი ყველაფერი რესურსები და მდებარეობის განსაკუთრებით, ჩვენ კუვეიზე მდიდარი ქვეყანა უნდა ვიყოთ, იმდენად სტრატეგიული მნიშვნელობის ადგილზე ვართ განთავსებული და ღმერთმა ფაქტურად 64 გვიბოძა და ამ 64-ს როგორ ვეპყრობით, ну ფაქტის ახეზია. 30 წლის განმავლობაში არ ვიცი რა, ესე იგი ფაშისტები ვერ დაანგრევდნენ ქვეყანას ისე როგორ ჩვენ დავაგრიანეთ საკუთარი ქვეყანა და ჩვენი ხალხი გარბის საკუთარი ქვეყნიდან ყიდიან საკუთარ მამულს კაპიკებში, რომ წავიდნენ და მონური შრომით შეინახონ ოჯახები, თუმცა ამ ოჯახების შენახვას რა აზრი აქვს, მე ვერ გავიგე, იმიტომ რომ ისინი არ უღრმავდებიან, რომ ვისუტოებენ საქართველოს, ისე ის ოჯახები, ვისაც ისინი ინახავენ ამ მონური შრომით, ისინიც გაიქცევიან, როგორც კი ფერზე დადგებიან და თუ ესე გაგრძელდა, სწორედ ის აღსრულდება, რაც სურს ჩვენს მტერს, საქართველოს ქართველების გარეშე, ეს კიდე 90-იან წლებში დაიბადა ეს ფორმულა და ხორციელდება. ახლა ძალიან მნიშვნელოვანი არის თვითონ ას მოგცემს ჩვენ რეალურად როგორ აისახება თვითონ ეს პროცესი, იგივე აბრეშუმის გზის აღდგენი და რამდენად არის ეკონომიკურად დაკავშირებული ჩვენი მოქალაქეების შემოსავლებთან, იქნება თუ არა მართლაც კატალიზატორი, სტიმული ჩვენი ეკონომიკური გამოფხიზლების, გამოღვიძების და საერთოდ რა შეუძლია მან მოიტანოს. Ну ამას ენა ვცხოვრობდით, რაღაცა არ ვიცი ახლა ციფრები არ არის გამოქვეყნებული, მე ბატონთ არ შეიძლება ერთ რაღაცაში არ დაგეთახოთ, რომ ძალიან ძლია დავითვალოთ ალბათ. სხვადასხვა მეცნიერება რამდენი ვარსკვლავი არის სამყაროში, ის დაითვალეს. ესე იგი საუბარი არის იმ არსებულ რესურსებთან დაკავშირებით, რასაც ხაბლი და ნუ თანამედროვე ტელესკოპები გვაძლევს საშუალება და კიდევ არსებობს ფორმულა, რომლითაც საშუალოდ გამოანგარიშებული არის რამდენი ტრილიონზე მეტი ვარსკვლავი არის თელ ესე იგი სამყაროში, ხილულ სამყაროს გულისხმობ. აქედან გამომდინარე ყველაფერი დათვლადი არის საბედნიეროდ რა, ექვემდებარება კანონზომიერებას. Убралот гачна винда итлис ესეც მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ თვითონ მისი შეფასება უნდა ხდებოდეს ობიექტურად, თორემ ჩვენ იმ ხელა სიმდიდრის პრობლემები ვართ, რომ ეს რომ შეაფასოს დაუშვა დამოუკიდებელ ექსპერტებთან, თუმცა ამის მცდელობა იყო სოროსის ჯგუფი, თქვენ კარგად მოგეხსენებათ ალექსანდრე ამათ ის ტვალტერელიძე ხელმძღვანელობით შეიქმნა ჯგუფი აქ და შეფასდა ტრილიონ ნახევარზე მეტი ქონება ყრია, ესე იგი დედამიწის ზედაპირზე ნატელი მის წიაღში და ეს არის ეს არა საბაზრო რაღაც ფასები, არამედ რაღაც 10 ჯერ ნაკლები და აქედან გამომდინარე ჯერ კიდევ კომუნისტები, ხო, ბუნებრივ სიმდრეზე არის საუბარი, ჯერ კიდევ კომუნისტების დროს იყო ეს დათვლილი კაპიტალიზაცია, თუმცა დროთა განმავლობაში ყველაფერი იცვლება და აქედან გამომდინარე რა თქმა უნდა გადახედვას საჭიროებს ნებისმიერი შეფასება, ხო? მითუმეტეს უცა კაპიტალიზაციაზე საუბარი. ეხლა მე ვფიქრობ, რომ უდიდესი მნიშვნელობა აქვს იმ თვალსაზრისით, რომ
ეს თვითონ გზა კი არ არის მარტო, არამედ ჩვენი უსაფრთხოების ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ნაწილი არის. ჩვენ საუბრობდით ჩვენი უსაფრთხოების საკითხზე, იმიტომ რომ დღეს ამასთანაც გადაცემით საუბრობთ, ორი უდიდესი პრობლემა აქვს ჩვენს ქვეყანას. Ну, ტერიტორიული მთლიანობა ეს თავისთავად მე არ ზგულებს ხო, პრო ოკუპირებული კი ვართ, მაგრამ ეს არის დროებითი. ფაქტურად გერმანია ვარაც იყო გახლეჩილი, მაგრამ მე გაერთიანე, იმიტომ რომ ბუნებრივ კანონზომიერებას წინ ადამიანს ვერ აღუდგება და ფაქტის სახეზე, ამიტომ მე არ თვლი ეს არის ყველაფერი დროებითი, ამიტომ მე ვლაპარაკო ფარა ტერიტორიული მთლიანობის აღდგენაზე, როგორც უნიშნელოვანი პრობლემა. ეს აღსდგება, ეს გვიან თუ ადრე აღსდგება, თვითონ რუსეთი იქნება ამის ინიციატორი, ამაში რუსი ხალხი იქნება, თორემ თავრობებს თავის პრობლემები აქვს და მე არ მახსოვს, შენ თუ გახსოვს, არ ვიცი. რუსეთს არასოდეს არ ყოლია ისტორიულად ისე თავრობა, რომელიც ხალხზე ფიქრობდა, რუს ხალხზე რომ ეფიქრა. ხო, ესე თავრობა რუსებს არ ყოლიათ რა. ესე იგი ეს ფაქტია და თვითონე ყოფილიყო ასეთ ქვეყანაზეც. ხო, ამიტომ ესე იგი ჩვენ თუ რუსეთის თავრობა პრობლემებს გვქნის, არ უნდა გაგვიკვირდეს, იმიტომ რომ უფრო მეტ პრობლემს საკუთარ ხალხს უქნის და დღეს რო შევადაროთ დაუშვათ თუნდაც ცხოვრების დონით მთლიანობაში რო ავიღოთ საქართველოს და რუსეთი, მე მგონი ჩვენ უკეთეს პირობებში ვართ. მე ვხვალ თემის არ ოკუპირებულია, ვიდრე დაუშვათ რუსეთის მოსახლეობა, იმიტომ რომ ისინი საერთოდ ისეთ იმაში შევიდნენ გამოვალ მდგომარეობაში, რომ ჩვენ კიდევ კარგი რომ პატარა ვარ და ახლა რა მინდა, რატომ გამიგზელდა სიტყვა მე გეტყვით, იმიტომ რომ რთული თემა არის. პირველი ამოცანა ის არის, რომ ჩვენ მოსახლეობას პირველ რიგში ჭირდება უსაფრთხოება. უსაფრთხოება ეს არის ნომერ პირველი პრობლემა ჩვენი ქვეყნისათვის და ჩვენი მოქალაქეებისათვის. ყველაფერი იწყება უსაფრთხოებიდან. უსაფრთხოება შედის რა? პირველ რიგში რა თქმა უნდა, სიცოცხლის უფლება და რა თქმა უნდა, ეროვნული ფასეულობების ხელშეუხებლობა და მისი უსაფრთხოება. იმიტომ რომ აი ყოფილმა მთავრობამ ფაქტობრივად კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენა და ფაქტიურად რეალურად ცდილობდა, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი, რომელიც ბევრისათვის სიცოცხლეს ძვირფასია, ჩვენი მენტალიტეტის ჩარეცხვას. ანუ ყველაფერს აკეთებდა იმისათვის, რომ ჩვენი მენტალიტეტი დაიყვანა იმ დონემდე, რომ ჩვენ გავხდარიყავით პროლეტარები და პროლეტარიატის მორალის მატარებელი. ეს იქნებოდა გაღარიბების მექანიზმებიდან გამომდინარე თუ გაბახების. მიშველობა არ ქონდა მათთვის. იმიტომ რომ დაჩმორების ინსტიტუტი ამოქმედეს მათ ერთი მიზნიდან გამომდინარე. თუ ესე იგი ადამიანს წაართვევ შენ ღირსებას, ფაქტიურად ის უკვე ხდება მართვადი. ჩვენ ამაზე ხშირად საუბრობთ, მაგრამ ნაპოლეონის სიტყვები მინდა მოვიშველო, გამეორებავო, სწავლის დედა არის. ამიტომ ცოდნის, ხო, ცოდნის მართალია, სწავლა და ცოდნა განსხვავება არის. და რა არის? მართვის სამი სისტემა არის, რომელიც სამწუხაროდ საქართველოში ბრწყინვალედ ხორციელდებოდა, დღესაც ინერციით მიდის, იმიტომ რომ 9 წლის განმავლობაში და მეტი წლების განმავლობაში როდესაც რაღაც სისტემა მუშაობს, ის რომ იმას ვერ გააჩერებ რა. და ამაში ამთავრობას ნაწილობრივ ეთანხმები, რომ ის ტვირთი, რომელიც მართაც ესე ჩვენ მოყვებოდა 10 წლების განმავლობაში, უცებ ესე იგი ტვირთს ვერ შეაჩერებ და უცებ ესე იგი რევოლუციას ვერ მოახდენ და ვერ გადაწყვეტს. ეს 100%-ზე განმავლობრივი სისტემები კონსერვატიულია და რევოლუციური დაנגრევა ასეთ სისტემები შეიძლება ხშირად უპროგნოზოც იყოს და კიდევ უარე შედეგამდე მივყავს. ამიტომ მეც გარკვე ამ ნაწილში მეც სოლიდარული. ხო და აი ამ თავს არისით საინტერესო ის იყო, რომ როდესაც შეტევა განხორციელდა ძირითადად მენტალიტეტზე და მენტალიტეტის შეცვლა მოინდომა და ამით რაბახვე ვახსოვთ, კიდევ კლინტონი იყო ჩამოსული აქა და მე მგონი მიშა სააკაშვილი ელაპარაკებოდა იქ, ინგლისური იყო იქ პირდაპირ ტელევიზიის იმით მოუსმინე, რომ ესე აი მენტალიტეტის უმენტალიტეტს ახსენებდა, რომ აი მენტალიტეტს უცვლი და რაღაცები და ასე შემდეგ. ეს ფაქტიურად მე ვფიქრობ, რომ ჩვენი მენტალიტეტი, ანუ ჩვენი ფასეულობები, ჩვენი რწმენა, ჩვენი დამოკიდებულება, ჩვენი კულტურა, რომელიც ევროპას არ ემიჯნება პირიქით, ჩვენ ვართ ევროპელები, კონსტიტუციურადაც უნდა იყოს დაცული, იმიტომ რომ ადამიანის უფლებები როგორც ასეთი კატეგორია, ეს არის ფილოსოფიური კატეგორია, ადამიანის უფლებები არის ზოგადი და რეალურად ინდივიდი არის ხერხემალი ნებისმიერი საზოგადოების. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ უსაფრთხოების თვალსაზრისით პირველი ნაწილი გამოყავი. აბრეშუმის ძავს აქვს უდიდესი მნიშვნელობა. ამასთან ერთად უკვე იქ ჯეიჰანის და ასე. ახლა მეორე საკითხი არის, რომელიც ყველაზე მტკივნეული არის, იმიტომ რომ ყველა ვიცით, რომ დღეს ხვალ თუ როცა იქნება, ყველა გარდავიცვლებით, მაგრამ ამაზე არავინ არ ფიქრობს. ამიტომ უსაფრთხოება ახლა მიწისძვრა იქნება თუ დაუშვათ რუსეთი კიდევ გაბედავს და კიდევ ესე იგი წამოიწევს წინ. ესეც არავინ არ იცის, პროგნოზირებადი არ არის საერთოდ რუსეთის თავრობა. საუბედუროთ და ეს აისახება კიდევაც მის ქვედებებში, მაგრამ
ის რომ რეალურად ჩვენ მოსახლეობას დღეს ესე იგი სერიოზულად უჭირდა ამდგომარეობიდან უნდა გამოვიდეს და ბანკების ქვეშ არის და დიქტატის ქვეშ არის და დამოკლეს მახვილი არის მატკისერზე ჩამოკიდებული და როდის გააგდებინებენ თავს ესე იგი თვითონაც რო არიციან ხო ეს ფაქტი არის ამიტომ ჩვენ ახლა გვაინტერესებს მთავრობისაგან მოვისმინოთ რა ფიქრობს როგორ ფიქრობს მოახდინოს კაპიტალიზაცია, რა შეთანხმები შეიძლება იყოს, აი ეს უნდა იყოს აქტუალურად მოსახლეობასთან შეთანხმებული, თქვენ ამასთანაც საუბრობთ საგადასახადო პოლიტიკასთან დაკავშირებით და ყოფილმა მთავრობამ ესეთი ის მიიღო კონსტიტუციის დონეზეო 2013 შეუძლია მხოლოდ შეცვალოს, რომ თუ რეფერენდუმზე არ იქნა გამოტანილი უფლება არ აქვს მთავრობას გაზარდოს გადასახადია, ხო? აი დაახლოებით ესე იგი ამ დონის თუ არა იმ დონეზე მაინც უნდა იყოს ეს ურთიერთობა წარმოჩინებული რომ როცა ასეთი სტრატეგიული პროექტები ხორციელდება რომ მთავრობამ კეთილი უნდა ინებოს და მოსახლეობას რაღაც რაღაცები უნდა შეეკითხოს რაღაც რაღაცებში უნდა ჩააყენოს რა თქმა უნდა ეს არის კარგი ფაქტი მეოსალმებით მე კიდევ ამბობ რომ ეს არ არის ამთავრობის დამსახურება მაგრამ ამთავრობის პერიოდში რახან მოხდა მისი წვლილიც არის ხო ფაქტია რომ თვითონ ესე იგი ხელი შეუწყეს ყველანაფერი გააკეთეს და მე შემიძლია შეოპაზო ამ თვალსაზრისით ჩვენი მთავრობის მუშაობა დადებითად. ეხლა ორი აზრი არ არსებობს, იმიტომ რომ ეს არის უმნიშვნელოვანი პროექტი. რეალიზაცია ამ პროექტის. ეხლა ეკონომიკურად, ეხლა მე გავიგე, არ ვიცი ეხლა საუბარში ამასთანაც რომ ეს ეკონომიკური თვალსაზრისითო ჯერჯერობით არაფრის მომცემი არ არისო. ძალიან ისეთ იმაზე მიდის. ნუ ეხლა პირველ ეტაპზე და გეთანხმები შე რომ ძალიან ძნელი არის საერთოდ საბაზრო ეკონომიკური ურთიერთობა თუ თვითონ ბაზარ მარგან საზღურა, ხო? ესე იგი ფასი და რაღაცა. ერთი მარშრუტის გავლით. ხო, ეგ არაფერს არ ნიშნავს, მაგრამ ის რომ უნდა იყოს ეს ობიექტური და ვიღაცის ჯიბეებში არ უნდა ილექებოდეს და ეხლა იქ აგერ კორპორაცია შეიქმნა ნავთობის, ხო? ნავთობის კორპორაცია რო შეიქმნა, ბევრი ჭორი არსებობდა და შეიძლება ამის გადამოწევა, არსებობს საერთაშორისო კორპორატიული ინტერესები და მე როგორც, ნუ, ჭორის სახით, ახლა მე ვერ დავადებ ფერავის, იქ გარკვეული გვარები სადაც კი ასახელებდნენ წილში დღემდე ზიან და იქიდან შემოსავალი აქვს, იმიტომ რომ შეღავათიან იმას მოაწერეს ხელი და იქ როგორ ხდება უცხოეთში, კორპორატიული გარიგებები არის, იქაც იჯება კანონით, ვარა სამწუხაროდ ეს რეალობა არის, თუ აურიგდება სახელმწიფო წარმომადგენელი ვიღაცა ჩინოვნიკი და შეთანხმებია მთავრობასთან მოაწერენ ისეთ ხელშეკრულებას რომელიც აწყოს მეორე მხარეს და ამ დროს ესე იგი პროცენტდება ვიღაცა ფიზიკური პირი მისი ახლობელი და ფაქტურად იქ ილექება ხოლმე ის შემოსავლის ძალიან სერიოზული ნაწილი და შეიძლება ასეთი გარიგებები დღემდე მუშაობს მე როგორც ვთქვი მუშაობს ყოველ შემთხვევაში ეჭვები არის ამიტომ ჩვენ მოსახლეობას უნდა მივაწოდოთ ობიექტური ინფორმაცია გავაგებინოთ რას ნიშნავს ეკონომიკურად როგორ აისახება მათ ჯიბეებზე მე თუ მკითხავ მე ასე ვიტყოდი რომ აი ასეთი პროექტების კაპიტალიზაციის დროს აუცილებელია ის რომ სააქციო საზოგადოება ჩამოაყალიბოს სახელმწიფომ და აქედან გამომდინარე მე ხარს უჭერო ფასიანი ქაღალდები კი ხარს კი არ უჭერ ამის გარეშე საქართველოს ვერ განვითარდება ფასიანი ქაღალდები ბაზაერო შეიქმნას აი ესეთი მომგებიანი იგივე თუნდაც ამ გეოპოლიტიკური მდებარეობის კაპიტალიზაციიდან გამომდინარე ამონაგები და ეს ხო უშუალოდ ბიუჯეტში შევა ხო უშუალოდ ჩვენ იმაზე მეორე ბიუჯეტმა უნდა ასახოს ხო პირობები უნდა შეგვიქმნას თუმცა საგადასახადო პოლიტიკა ისეთი ხისტია რომ მე საერთოდ ფიქრობ ამას შევეხებით ხო ამიტომ მე ფიქრობ რომ აი სააქციო საზოგადოება უნდა შექმნას მთავრობამ და აი იმ სააქციო საზოგადოების შემოსავლიდან ხო ესე იგი მას ხო გარკვეული საქ ხო აი აქციების სახით შესაბამისად შესაძლებელი შეიძლება გახდეს რომ მოსახლეობას რაღაცა გარკვეული ნაწილი რომ მოსახლეობამ იგრძნოს რომ შესაძაც სახელმწიფო მომგებიან პროექტებს ანხორციელებს და ეს ესე იგი ბიუჯეტს ავსებს რომ მაჯიბეზეც აისახება თორე თეორიულად ეხლა თუ მე ხელფასი მოემატება მინისტრს და მინისტრის საქმიანობა ჩემჯიბეზე არ აისახება მე სულ არ მაინტერესებს იმას ხელფასი მეტი ექნება თუ ნაკლები თუ ეს გზაგაივლის თუ არ გაივლის რაღაცა რეალურად უსაფრთხოების საკითხიც ასე არის გამიგე თუ ეკონომიკურად ჩემჯიბეზე არ აისახა და თუ შვება არ იგზნო მოსახლეობამ ჩათვალეთ რომ ის პროექტი არ არის განხორციელებული და კიდევ ერთი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იგი ამ პროექტს საზოგადოებრივ ხარდაჭერა თუ საზოგადოებრივ ხარდაჭერა არ ექნება ამ პროექტს ეს პროექტი ვერ განხორციელდება შეიძლება კი არა მთელ მსოფლიოს რომ მოინდომოს და ასეთი მაგალითები გვაქვს აგერ ავიღოთ ალჟირი ხო იქ მოხდა რა მოხდა არაფერი არ მოხდა როცა მიიყვანეს მიჯნაზე ალჟირის მოსახლეობა ნაციონალიზაცია გამოაცხადა და თავის თავზე აიღო ყველაფერი თქვენ თუ გონიათ რომ 21 საუკუნე და მე 20 საუკუნე რაღაცა განსაკუთრებული დიდი განსხვავება პოლიტიკა ძალიან ცდებით მე ვფიქრობ რომ თუ
ესეგი კედელზე მიაყენებენ საქართველოს მოსახლეობას, შეიძლება ესეგი დაიწყოს ბუნტი, რომელიც გადავიდეს იმაში, რომ საერთოდ ესე ქვეყანას განვითარება წერტილი დაესვა და მოითხოვონ ასევე გასახელმწიფოებრიობა და როგორც ალჟირში არა. იმიტომ რომ როცა პროლეტარიატს დასაკარგი არაფერი არ აქვს, ის უკვე ყველაფერზე მიდის. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ რაღაცნაირად აი ეს შემოსავლები აუცილებლად, რომელიც ამო დიდი რესურსები გაგვაჩნია, ეხლა რაღაცა კიდევ კარგი საახალწლოდ პატარა რაღაც საჩუქარივით გამოუვიდა ჩვენ მთავრობას, რომ აი ეს პროცესი დაიწყო. ესე იგი, შეიძლება იყოს კატალიზატორი სამომავლოდ ჩვენ ეკონომიკური გარღვევის. Да, батон хамлет, таха, თქვენ ძალიან მრავალ სხვა სხვა პლასტს შეეხეთ და ეს მოვლენა განადიდეთ და ამაში არის ძალიან სერიოზული ლოგიკა. დავიწყებთ პირველი მთავარი შეფასებით, ჩემი აზრით. ეს არის, რომ საქართველოს გეოპოლიტიკური მდგომარეობის კაპიტალიზაცია ხდება რეალურად და ახლა რამდენიმე სეგმენტ შეეხეთ თქვენ, თქვათ, უსაფრთხოებას, როგორ განამტკიცებს ეს კავშირ ურთიერთობას სხვა სხვა. მე კიდე დამატებით ერთ ასპექტს შევეხებოთ, უბრალოდ ორ აქვს. პირველი, რომ თვითონ უსაფრთხოების განმტკიცება ჩვენ ტერიტორიისა, ჩვენ სახელმწიფოსათვის ნიშნავს იმას, რომ ინვესტორისათვის ის უფრო საიმედო ხდება და პირდაპირი კავშირია ინვესტიციების შემოდინებასა და ამ უსაფრთხოების გარანტიების ზრდას შორის, აი კორელაციური კავშირი აქ შეიძლება დავინახოთ და ეს ნამდვილად ასეა. მეორე ის, რომ საქართველო როგორც ახალგაზრდა სახელმწიფო, აი ასე დამოუკიდებელმა თავისუფალ საქართველოს მრავალი ისტორიკოსის სახით, რომელსაც მეც ვიზიარებ, შეიძლება ბოლოს დამტკიცდეს, რომ 4500-ლოვანი სახელმწიფოებრიობის ისტორიაც კი გქონდეს. 2500 ისე დიდი ხანია ვამბობდა 3000-ს. ეს ისე. მაგრამ ის, რომ ფუნქცია შეიძინა და იძენს ასეთი მეგაპროექტებით, დიდი პროექტებით საქართველო, ეს გარდუვალია და სწორედ მე დასაუბრის დასაწყისში გულნაკლულობა გამოვხატე იმით, რომ უფრო ვრცლად რო გაშუქებულიყო ეს პრობლემა და უფრო ვრცლად წარედგინათ საზოგადოებისათვის უკეთესი იყო. შეიძლება ახლა მავანი მართლა იმას მოერიდა, რომ ახლა ისტორიის თუ გაითვალისწინებდა სხვა გვარსახელებიც ამოტივტივდებოდა ისევ ამ სახელმწიფოს მეტაურებისა და გომგებიანი იქნებოდა დღევანდელი ხელისუფლებისთვისაც და სწორედ ამაზე როგორ თქვენ დავიჩივლეთ ჩვენ ახლა ცოტა გურულად რო დავილაპარაკოთ როგორც თქვენ, თუმცა არც ერთი მე დათქვი გულები არ არის. დადებითი იქნებოდა. ეს ერთი მომენტი. მეორე, ინვესტიციების საკითხი და ერთი ასპექტი კიდე ბატონ ამბლეთ, რომელსაც სამწუხარო ჩემის აზრით ნაკლებ ყურადღებას ვაქცევთ. როდესაც ეს სახელმწიფო, ქართული სახელმწიფო უფრო და უფრო საჭირო ხდება, ანუ ის ისტორიულ მისიას აღიდგენს თავის ის ასეთი მეგაპროექტებით, იმიტომ რომ ეს ამ რკინიგზამ უცილობლივ უნდა გაიაროს ჩვენ ტერიტორიაზე, ანუ საქართველოს ტერიტორიაზე. ეს დაცულიც უნდა იყოს და არა მარტო იმით, რომ ახლა ვინმეს თავდასხმისგან იყოს დაცული. არამედ მე ასეთ ტერმინს შემოგთავაზებდით ბატონ ჰამლეთ თქვენს და საზოგადოებას, აი იცით თქვენ ახლა ამის შესახებ არაერთხელ თქვენთანაც ვისაუბრია ეთერშიც კი, რომ საქართველოს უნდა შეძლოს, რომ შექმნას სოციალურად გაწონასწორებული სახელმწიფო. აი ესეთი რადიკალიზმი შემოსავლებში, ცხოვრების დონეებში, როგორიც ახლა ვთქვა, 1.5-დან 2%-მდე მაქსიმუმ არის უშუალოდ გამდიდრებული, მერე მოდის ვის ხარჯზე? ისევ ერთმანეთის ხარჯზე, სახელმწიფოს ხარჯზე, აი ეს აზრი დავამთავრებიეთ, მე უფრო უარესის თქმას ვაპირებ და როდესაც 1 მილიონი ადამიანი ღარიბია და 9.5 მილიონი ღატაკი, ასეთ სახელმწიფოში სწორედ სოციალური წონასწორობა რომ არ არის დაცული და დისბალანსი გვაქვს უშველებელი, სწორედ ამ დროს არის ყოველთვის მოსალოდნელი სხვა სოციალური საფრთხეები, რომელიც სავსებით შესაძლებელია პოლიტიკურ საფრთხეებშიც გადაიზარდოს. ასეთი სახელმწიფოც არასაიმედო იქნება და უცხოელებისათვის, ანუ ინვესტორებისათვის. მოდი ესეც ავთქვათ ღიად, ბატონო ჰამლეთ, თქვენ ჩემი პოზიცია იცით, რომ
მე მომხრევარ როგორც ეკონომისტი შინაგანად რომ საქართველოს ორიენტაცია უნდა იყოს ეგრეთ წოდებული რესურსული ეკონომიკა, ანუ საკუთარი შესაძლებლობების გამოყენებით ფეხზედაგო. სოფლიო მიდგომა. და ხო, ყოველთვის ასე არ იყო, თუმცა ლიბერტარიანელები ამას ასე არ თვლიან, მათთვის რესურსი სადაც განლაგებულია არ არის. კი, სხვა შორის აი ახლა თქვენ ახსენეთ აქ და მე ამ განმარტებას გავაკეთებ მაშინ თქვენს ნებართვით, აი როცა ახსენეთ ეკონომიკური თავისუფლების ქარტია, რომ გადასახადების გადასახადების იგი არ შეიძლება რეფერენდუმებზე სხვადასხვა. საქმე იმაშია, რომ ეს არის ეგრეთ წოდებული ვარშავის კონსენსუსის შედეგი 10 წლის წინ, 10 წლის წინ. ამაზე თვითონ ვაშინგტონშია უარი ნათქვა. ერთადერთ სახელმწიფოა საქართველო, ბატონო, ჰამლეტ, რომელიც აღარ კაცს იცავს ამას, ამის ასე ვთქვა, დამცველები არიან ამ ქარტიისა. ისე დაწევა ხო შეიძლება, დაწევა. არა, დაწევა შეიძლება. და მე ვაპარაკეთებ თავრობა ამას. ამასაც არაკეთებს. ასე რომ ეს მინდოდა შემენიშნა. ანუ კიდე ერთი თეზისი სამჯელოდ და რაც ახლა ამ საუბარში იკვეთება, ბატონო, ჰამლეტ ის არის, რომ სიკეთე აი ამ ფუნქციის დაბრუნების ამ გზისა არის სწორედ ამ ნაწილში. მოთამაშე სახელმწიფოები აი ამ დიდი, მოდი ასე ვთქვათ, მაგისტრალის ჩინეთიდან თურქეთამდე და იქიდან ევროპამდე ამ სახელმწიფოთა დაინტერესება იზრდება იმისკენ, რომ საქართველო როგორც პატარა სახელმწიფო სოციალურად იყოს სტაბილური, სოციალურად სტაბილური, დაცული და არა იმ სტრუქტურით, როგორც არის დღეს წარმოდგენილი. მე თქვენ თუ დაგაინტერესებთ, ბატონ ჰამლეტ, თქვენთვის ძალიან მტკივნეული თემა, ადრინდელი თქვათ, აი რა მოუვიდა ჩვენს იპოთეკარებს, რა გაგვიკეთეს ბანკებმა, რა მდგომარეობაში ახლა ეს საფრთხე კი არ მცირდება, რამედ იზრდება. თუ მოიტან საუბარი, მე შემიძლია მე ეხლა ერთი ბატონო გავაძლიერო, ახლა კი თქვენ ბრძანებთ შემდეგი თემაში, რომ თქვენი ეს აი აზრი მიკარნახეთ კი არა, მომივიდა და მე მინდა რომ უბრალოდ ფაქტიურად შეიქმნა და შევქვენი ჩვენ ისეთი სახელმწიფო და ისეთი ქვეყანა, სადაც კონკურენცია არის სიღარიბეზე. ადამიანებს უნდათ რომ მიიღონ სიღარიბის სტატუსი. იაბა ამას ის ციფრებს მილიონობით ადამიანის თხოვს თავობას რომ აღიარე რომ ღარიბი ვარო და იქ მაგალითად უცხოეთში ვინმე რომ ვინმეს რომ აკადროთ ღარიბი ხარო შეიძლება ესე იგი გცემოს ბატონო ჰამლეტ ეს არის ფასეულობების კუთხითაც კი თქვენს და საზოგადოებას ციფრ შევახსენებ ახლა რომ ჩემი ხსენებაში ზუსტად დევს თქვა ყოველი არჩევნების წინ რაღაც რომელიღაც ადგილობრივ ცენტრალურიც კატასტროფულად იზრდებოდა რიცხოვნება წინახელისუფლებაში ეგრეთ წოდებული სიღარიბის ზღვარზე. აი 2012 წლის არჩევნების წინ ფანტასტიკური ციფრია და 1,801,000 ადამიანი იყო სიაში ჩაწერილი სიღარიბის დახმარებაზე ისე მისაღება. წარმოგიდგენი გაქვთ? ამ დროს ჩვენ ვაჟი ვანგარიშობდით რიცხოვნებას მოსახლეობის 4.5 მილიონს. აი აგერ შარშან ჩავატარეთ არჩევნების აღწერა საყოველთაო საქართველოში და აღმოჩნდა რომ ვართ წინამდილეში 3.7 მილიონი. წარმოიდგინე აქ და ნახევარზე მეტი ითხოვს. ახლა მოდით უფრო გავამწვავოთ ეს საკითხი. ეს რას ნიშნავს? აი ზუსტად მაგას მინდა ციფრებით გავამაგრო. გავამწვავოთ ეს. რას ვითხოვს? ითხოვს ეს ადამიანი ნახევარი მოსახლეობის. რას ითხოვს? თვეში დღეს 60 ლარს, ანუ დღეში 2 ლარს, ანუ 2 პურს პირველ წევრი ოჯახის და 48 ლარს მეორე. წინახელს გიჭი? ასეა, წინახელს გიჭი. აი მაღაზი შეგიფასებ და წინახელისუფლების დროს ესეც აღარ იყო. იყო ამის ნახევარი, იყო 24 ლარი. ახლა გააორმაგა ახალმა ხელისუფლებამ, ამიტომ ამ ბანკიერ სისტემაზე უცბად უარი ვერ თქვა და ეს კარგად მესმის. თუმცა ეს რომ დასაშლელია სისტემა და ახალი ასაწყობია, ეს თავისთავად ხარ. აი ხა სინამდვილეში ყველას ასე უჭირს. სწორი კითხვა აბსოლუტურად, ბატონო ჰამლეტ, თქვენ რას ერთან? რა თქმა უნდა არა. რა თქმა უნდა არა და ერთ ციფრს დავასახელებ ამასთან დაკავშირებით, აი ეს სამჯერ და საფიქრალა და მე თქვენ თქვენი ასე ვთქვათ, როგორც საზოგადოებასთან ურთიერთობის სპეციალისტმა და ჟურნალისტმა, შევიფასეთ ეს და შევიფასეთ საზოგადოებას. ამდენი ხმაურია ატეხილი და ბევრ ნაწესში სამართლიანად რომ აი საზოგადოებას საყოველთაო ჯანდაცვაზე რაღაც დაბიჯებია დადებითი ადამიანები რაღაცას ქურნალობ. იცით ბატონო ჰამლეტ და პატრიციონულ საზოგადოება. ამაში იხარჯება საქართველოში 570 მილიონი წელიწადში. და სიღარიბის ზღვარზე რამდენი იხარჯება ბატონო? 680 მილიონი. გესმით რა ხდება? 110 მილიონით მეტი.
Anu romeli gamochnda akha ro ai am strukturaziaze sazogadeobi socialur strukturaze mito ambob gulistkivilit ro ase ar sheileba es gagzeldes qualas da zegats ro prioritati qopila akha ai am 60-60 laris tu 48 laris darigeba videm adamianes sitoskhis gadarchen იძულებითია მე მესმის ამ ხელისუფლებისაგან ამის გაკეთება, მაგრამ აქ აუცილებლად უნდა ვთქვა და აი მე გთხოვთ რომ აი თქვენ ზუსტად აი ეს ახლა რასაც ვიტყვი ამ თეზისზე მითხარი თქვენი აზრი. მე ვთვლი რომ უზარმაზარი შეცდომა დღევანდელი ხელისუფლებისა რომ მან არ მისცა პოლიტიკური შეფასება აი ამ სიღარიბის ზღვის მექანიზმის დაწესებას ამ კოლექტიურ მათხოვრობას რომელსაც მე თავის დროზე ვეძახოდი და ახლაც არ შემიცვლა ეს აზრი და იმისა რომ ეგრეთ წოდებული ჯანმრთელობის დაზღვევა 10-საწოლიანი და 15-საწოლიანი ბრავალ პროფილურ და მაღალ ტექნოლოგიურ საავადმყოფოებს რა ვითომ საავადმყოფოებს აშენებდა ეს ხელისუფლება ან ეს ყველამ კი იცის ახარო ეს არაფერი არისო მაგრამ ამ ხელისუფლებამ დღემდე ვერ შეძლო ამ ყველაფრის პოლიტიკური შეფასება ასევე საპენსიო ნაწილშიც სიმახინჯეები არის დანერგილი იმ ხელისუფლების და პოლიტიკურად შეუფასებელია ხელისუფლების. მოდი ერთ ფრაზას ვთქვა და გავასრულებ. კოჰაბიტაცია გრძელდება, კაცო, მე ვკითხულობ ახლა ამას. ის კიდევ გრძელდება ეს კოჰაბიტაცია? საერთოდ იმთავრობაზე რატომ ღავ ლაპარაკობთ? უკვე რამდენი 4 წელი აღარ არის. შევაფასოთ და დავასრულოთ და მეც თავის მოთხოვნას შევაფასოთ და დავასრულოთ. თუ ვინმე ფსიქოთერაპიას უტარებთ, რომ კიდო იმთავრობას რაღაცები გადავაბრალო და რაღაცა რაღა დროს ისთავრობა, იმთავრობა დიდი ხანია გარდა. არა, უკვე ვერაფერს ვერ დააპარალებ. 4 წელი გავიდა და მთავრდება კიდე. სასულია ეს პეკანჩმა, ჩემო ბატონო ჰამლეთ. კიდე ერთხელ ვკითხულობ, აი როგორ ჟურნალისტს გეკითხებით. ამ ეს ცდა შემიფასეთ. მე ვითხო დღევანდელი ხელისუფლებისაგან მისცეს პოლიტიკური შეფასება წინა ხელისუფლების გაკეთებულ საქმეებს. მოჩადოთ. კარგი. ეხლა მე უბრალოდ აი ამ ციფრებთან დაკავშირებით რაც ყველაზე ძანეთ, ხო, იქ ფაქტობრივად ეს არის სოციალური დაზღვევა დავარქოთ რა. ეს არის სოციალური დახმარება. არა, დაზღვევა ნამდვილად არ არის. დახმარება, დახმარება დავარქოთ. დაზღვევა არა, რა თქმა უნდა. ხო, დახმარება დავარქოთ. ეხლა რა არის? ეს თავისთავად, ну, რა თქმა უნდა, იძულებული არის ჩვენი ბიუჯეტი, მთავრობა, რომ აი ამხელა უზარმაზარი რესურსი მიმართოს იმ მიმართულებით, რომელიც თავისივე ძირში არის სამგებიანი. ესე იგი, მე ფიქრობ, რომ საერთოდ საქართველოს და მოსახლეობის გაღარიბება შეგნებით ხდებოდა. ისე როგორც საბჭოთა კავშირში ერთ-ერთი უმდიდრესი ქვეყანა იყო და მოსახლეობა ისე გააღარიბეს, რომ ესე იგი ერთ ბოთში არაყი დააჭერნეს და მეორე ხელში რა ქვია მას სილოტკას ქართულად. თევზი, თევზი. თევზი, ხო, არა, თევზი სხვა არის. და ამით ფაქტობრივად ყვებავდნენ და მე ესე იგი გაუძვირეს არ არ ხდება ეს სილიოტკა ქართულს არ ხდება არ არის ეს მე ესე გააკეთეს რომ ესე იგი მთელი ბიუჯეტის 40% თურმე ესე იგი და მთელი ტანკები და ეს რა ქვია რაკეტები ესე იგი აი იმაზე ეჯდა არყის შემოსავალზე ეჯდა ხო საბჭოთა კავშირის დროს ესეთი სტატისტიკა იყო რეალური ხო შეგნებით კეთდებოდა იმიტომ რომ საერთოდ ღარიბი ადამიანი ეს არც ტვინი უმიშავებს, არაფერი ფიქრობს როგორმე გამოკვებოს, ან უნდა გაალოთდეს, ამიტომაც გაალოთდეს ტელევიზეთი რომ ადვილად სამართავი იყოს და მე საბოლოო ჯამში აღმოჩნდა რომ ეს ესე იგი მთლიანობაში წამგებიანი. ჩვენ სხვადასხვაგვარად, იმიტომ აღარიბებდნენ, ჯერ კომუნისტებმა დაიწყეს, მივხვალთ იმისა, ქართველებს ჭკვა გვეყოდა, მთელი ქონება გამოუძიდეთ, ფარა. ამ ქონების შენარჩუნებას უფრო დიდი ჭკვა და გონება უნდოდა ვიდრე დაუჯდათ მის შოვნას, ხო? და ეს სხვადასხვაგვარად ამერიკის მენეჯმენტში არის დანერგილი. რო ადრე იყო ასეთი მიდგომა მოყვები რა თქვენის დებარტმენტში როგორც ყოფილი სახალხო მეურნეობის მართვის ნუ რა ვიცი მეცერ მუშაკები შენც ეს ხო მუშაობდით იქ არა და ეს მენეჯმენტი ჩვენც მაშინ ახალი ხელი არ იყო ჩვენც ეს ჩოლებრი მეცნერება იყო რომელსაც სხვებს რაღაც ურჩევდით და უკითხავდით ხო ლექციების სახით. ასეთი მიდგომები იყო, რომ როდესაც ამთავრებდა ამერიკაში, ნუ რაღაც ესეთ კოლეჯ ინსტიტუტს მართვისას, აგზავნიდნენ იაპონიაში, აძლევდნენ $2000. და ეუბნა მაშინ $2000 დიდი ფული იყო 60-იან 80-იან წლების ამბავს ყვებმე და ეუბნებოდნენ, რომ თავისუფალი ხარ, დახარჯეთ რაღაცა, დაყვებოდა ნებისმიერ აგენტი.
და იწერდა რაში ხარჯავდა ფულს და შემდეგ ესე იგი როდესაც ამ $2000 დახარჯავდნენ მე აძლევდნენ რეკომენდაცია და სხვა ჩვენ ბევრს ჩათვლასაც არ აძლევდნენ და უარს ეუბნებოდნენ რომ დიპლომი გაეცათ იმ ხელ ამ მნიშვნელობას ანიჭებდა ხარჯვის კულტურას ესე იგი ანუ თანხის მოხმარებას ვინც გონდრულად ამას გააკეთებდა ის გამოვიდოდა მენეჯერი ვინც ამ ეხლა ქართველებს რომ დაუშვათ სხვა ფული დაურიგოთ ხო მე დარწმუნებული ვარ 90%-ზე მეტი ვაბშე ისე გახარჯავს რომ ხვალე ისე ესე გაჭირებული ფენაში მოექცეს კი აგერ ჩვენ სცენარიოს მაგალითი გავსოს როცა ახალი ხელისუფლება მოვიდა დაურიგა ბატონმა ბიცინა თქვა რომ მე ამ სიტყვის არა ზაგის აგინაცხაურებდო შეასრულა ეს სიტყვა ამაცხაურა და რა მოხდა ბენახში კი არ ჩატო ინვესტიცია ამ ხალხო ნაჩუკარი ფული რომ გაიფართოვე ბანკანები იყიდეს რა. მერე მეორე იცი გაგზელება მაგისი. მერე ეს ბანკანები იპოთეკური სესხი აიღეს, გაიგე? ეს ბანკანები ბანკებს დაუთავეს და ეს ფული საერთოდ გაატანეს. ხო, ესეა, ეს ცუდი მაგალითი მე გაგზელდა მერე ესა. და ახლა რატომ ლაპარაკობ ამაზე? ერთი რაღაცა ეს ნახევრად ხმურობთ, მაგრამ გავთვისნობიეროთ ერთი რაღაცა რომ ეს ბიუჯეტი და ეს ქვეყანა სულ მაგას ლაპარაკობ. გავითავისოთ რომ ჩვენია თუ ვინმე გონია რომ ეს ქვეყანა მთავრობის არის ძალიან ცდება და იმას ადგილი არ აქვს არც არჩევნებში არ უნდა მიიღოს მონაწილეობა თუ ვინმე გონია რომ ეს ქვეყანა მთავრობის არის ძალიან ცდება აქედან გამომდინარე ის სიმდიდრე რომელიც საქართველოსი არსებ ბუნებრივი სიმდიდრე ფაუნა და ყველაფერი და ასე შემდეგ ეს ეკუთვნის ჩვენს ხალხს ჩვენს ერთ ჩვენს მოქალაქეებს აქედან გამომდინარე ეს ბიუჯეტი ჩვენგან იქმნება თუ ვინმე ესე იგი მილიონერი ხდება და უცხოეთიდან შემოგ დაშ დაუკრავთ მაგრამ ძირითადად ერთი ფენის გაღარიბების ხარჯზე მეორე ფენა მდიდრდება მე ესე იგი გადასახადებს ჩვენზე მეც იხდის მაგრამ სინამდვილე საბოლოო ჯამში ეს გადასახადები ისევ ჩვენგან არის იმდორიმ იპოთეკურ სესხებში 400 მილიარდზე მეტი ქონება არის ჩადებული და საბოლოო ჯამში ეს კატასტროფი დამთავრდება არა ქართული ერისათვის არამედ ბანკებისათვის აი დაემახსოვრე ჩემი სიტყვა ბანკებისათვის დამთავრდება ძალიან ცუდად ეს მაგრამ მე რა თქმა უნდა როგორც ერთმან უკნას ეს როგორც პატრიოტი ამ ქვეყნის მე ძალიან მინდა რომ და ჩემ მონდომებაზე არ არის საქართველოს უნდა იყოს და გახდება კიდევაც ამიერკავკასიის ცენტრი საბანკო ცენტრი უნდა გახდეს და უკვე აქეთკენ მიდის ყველაფერი მაგრამ ბანკები უნდა ექცეოდნენ თავის მომხარებელს უფრო კორექტულად უფრო კულტურულად და უნდა ზრუნავდნენ როგორც ექიმი ზრუნავს თავის პაციენტზე ისე უნდა ზრუნავდეს ბანკი რომ გაკოტრება კი არ უნდა უხაროდეს და იქ იპოთეკური სესხებიზე კი არ უნდა მდიდრდებოდეს არამედ ესე იგი იმ შემოსავლებიდან რომელიც საზოგადოებაში გროვდება და არ უნდა იყოს ჩასაფრებული გაკოტრებაზე და არ უნდა იყოს გარიგება სადაზღვეო კომპანიებსა და ბანკებს შორის აღარ მინდა ეს სიცოცხლის დაზღვევა იქნება თუ სხვა სახის კი არა მე მინდა სამაგეროთ მე ახლა ერთ ეზის კიდე შემოგაშველებთ ბატონო ჰამლეტ ეს ჩვენ პროფესიული მოვალეობა გაგებით რომ ყველაზე მეტად რაც ახლა უშველებელი მე ვთქვი აი ბანკების პრობლემა კი არა ეს სოციალური პრობლემაა ქვეყანაში ეს არის ვადაგადაცილებულ დავალიანებათა ზრდა 380 მილიონზე მეტით არის გაზრდილი მხოლოდ ამ დევალვაციის შედეგად ვადაგადაცილებული დავალიანებები საკუთრივ ბანკებისთვის ბატონო ჰამლეთ ეს არის მთელი ასე ვთქვი მისი პაკეტის 3% 6%-ამდეც რომ იყოს ეს დამანგრეველი არ არის თვითონ საბანკო სისტემისათვის საბანკოსათვის, მაგრამ დამანგრეველი არის საზოგადოებისათვის. და ართულებს იმ და აუარესებს კიდევ იმ პროპორციას, რომელსაც ჩვენ სოციალური სტრუქტურა უწოდეთ ჩვენ საზოგადოებას. ახლა მე პროცენტები ვთქვი, სიღარიბე რამდენია და ძალიან დიდი და საშუალო, ხო? ანუ ამას აუარესებს, ანუ არღვევს კიდე იმ სოციალური წონასწორობის პრინციპებს, რომელსაც უნდა აიღოს სახელმწიფო. აი ამ დროს ჩემო ბატონო ამლეთ პოლიტიკურად არავის არ შეუფასებია. რომ ევროპაში ცივილ საიტკანაც ჩვენ მივისწრაფეთ, ხო, დეკლარირებული ხო? იქ ადამიანს თუ მარტო ერთი საცხოვრისი აქვს, ის არ შეიძლება ჩაითოს საბანკო გარანტია. აკრძალულია ეს კანონი ხო ჩვენება? არა, ახლა გამოსახლების შესახებ მიიღეს კანონი, გამოსახლება პოლიციური ძალით არ შეიძლება და ამას აღა მოწინააღმდეგე ხავს და ეს მოწინააღმდეგე როგორ არის? ბატონო ამბობს, კი, მე ვთვლი რომ პლუსია, თუმცა ბევრისთვის გარკვეულწილად დამაზიანებელია. ბევრის ბანკებისთვის? არა, არა, მარტო ბანკის არ შეიძლება იყოს სხვა ბიზნესზეც არის საუბარი, რომ სამ ყველა ინსტანციას არ გაივლის სასამართლო, სასამართლოს ყველა ინსტანციას, მაგრამ ასრულება არ მოხდება. მაგრამ აბსოლუტური უმრავლესობისათვის ეს დადებითია და მე ვემხრობი ამ გადაწყვეტილებას და ბევრი ჩვენი მეგობარი აქ პროგრამებში ვისაუბრია ამის თაობაზე. მაგრამ ნახეთ კიდევ გავიხსენოთ ის რა რაც მე ვთქვი უკვე თქვენთან
დღეს საუბარში ბატონობდი. აი ამასაც პოლიტიკური შეფასება ჭირდება, რომ მე შემდეგმა ხელისუფალმა ასეთი რაღაცები არ გააკეთოს. ახლა ვიგეთყვი ამის მაგალითს, უკვე ამ ხელისუფლების ცოდვას საბანკო მომსახურებასთან დაკავშირებით. ტოტალურად იზრდება ხა ეგრეთ წოდებული ონლაინ სესხების სისტემა. ამის უკან საერთოდ არ დგას კანონმდებლობა, ბატონო. გამიგეთ, იქ თუ მაინც რაღაცა იყო, აი ეს გადადის აი ველური საბანკო კაპიტალის. აი ეს უკვე მეუბრალებ ეროვნულ ბანკს, საქართველოს ეროვნულ ბანკს. ნაწილობრივ რა თქმა უნდა აგუნა ჩარეულიყო ფინანსთა და ეკონომიკის მდებარეობა, ხო? ლიცენზია, მაგრამ ეს იმდენად პირობითია ეს ყველაფერი, ბატონო ჰამლეტ, ძალიან პირობითია და მას არც ექსპერტიზა გავლილი, არც საგანმანათლებლო ბაზა გააჩნია და არა. ამას ახლა ისე ჩემს პროგრამაში არაერთი ჩემი სპეციალისტი, პროფესორა, ასე ვთქვათ, აქ ღიათ ვამბობ. სამწუხარო დაძრული არ არის ეს საკითხი, ბატონო. ასევე აი ეს უკვე ამ ხელისუფლების შეცდომა. როდესაც ეს პრობლემა თავს იჩენს, აი ზვავივით რომ დააწყობა. ეს ჩვენში დარჩეს. რატო უნდა ზრუნავდეს ხელისუფლება შენზე? არა, ადამიანს ეს შენ არ მოგიყვანია. აჰა, ეს ბიზნესი მოიყვანა. კი, ახლა შენ არა, არა, მოდი ახლა რეალურად თუ რა მოსახლეობას აინტერესებს. ჩვენზე უნდა ზრუნავდეს თუ არა მთავრობა და რატომ უნდა ზრუნავდეს? აი გამეცი პასუხი, რატომ უნდა ზრუნავდეს? არა, თუ მთავრობა არის, სხვა მოვალეობა მას რა. მთავრობაში მე გულისხმობ არა პარლამენტს, პარლამენტი ჩვენ ავიჩე მე. მე მესმის ახლა თქვენი თეზა. არა, ახლა როგორ? არა, ახლა მე მოიცად, არა, მაგრამ კი, რამდენად მეც? არა, არა, ვის აუტ რეალურად, იმიტომ რომ ჩვენ ახლა გვისვენენ ადამიანები. მისიას მივეცი ხმა, ღიათ ვამბობ. არა, მაგაზი არ არის, მეც, მაგრამ მაგაზი არ არის ხა, რატომ უნდა ზრუნავდეს? ახლა მე გეტყვი. ესე იგი, თუ ჩვენ დაუშვათ გვაქვს იმის რესურსი, რომ თავრობა თუ კარგად იმოქმედებს, ჩვენ მას დავახალისებთ ეკონომიკურად, სოციალურად, დაუნიშნავთ მათ პენსიებს მაღალს, ესე იგი, მივცევთ ესე იგი გარკვეულ გარანტიებს, რომ თუ ისინი პატრიოტებად ემსახურებიან, თუ ისინი ქთამს არ აიღებენ, თუ მათ რაღაც გარღვევები ექნებათ, ეკონომიკურად დაუშვათ საზოგადოებას, წიწასებენ და ასე შემდეგ და მათაც სამოქალაქო სექტორი მათ ამას დაუფასებ და რაღაცნაირად წინ დახვდებათ მათ შვილებს და ასე შემდეგ, აბსოლუტურად გეთახვების სწორია. მაგრამ თუ ესე იგი ჩვენ ამას ვერ გავუკეთებ თავრობას და პლუს მაგას, თავრობის ყველა წევრს თითქმის და არა მარტო თავრობის საჯარო პირს, ვისაც 1000 ლარზე მეტი ხელფასი აქვს. უმრავლესობა ჩემისაც, ეს არის ჩემი ინტუიცია და თქვენ უკეთესად გეცოდინება და შესასწავლე. ყველას აქვს იპოთეკური სესხი აღებული. ესე იგი, იპოთეკური სესხის აღება, ეს არის კაბალა. ესე იგი, ის იზოლებული არის, როგორმე მოეჭიდოს, ყველაფერი გააკეთოს, რა დროს მოქალაქეებზე ფიქრი არის, როგორმე თავის ოჯახი გადაარჩინოს, იმიტომ რომ იპოთეკურ იმაში ჩადებული აქვს თავისი ბინა. ამ ბინის გამო ესე იგი დღედაღამე მუშაობს, იქ ესე იგი სახელმწიფოზე არის ჭიპით მიბმული, თუ იქ ვიღაცა მივიდა ახალი პოლიტიკური ძალა, იმას გამო დებენ ჩანაცვლება მოხდა, ამიტომაც არ არის სასურველი სხვაგვარად პოლიტიკური ნიშნით ეს ცვლილებები, თუ ესე იგი ადამიანს აქვს კვალიფიკაცია რაღაცა პოლიტიკური ნიშნით არ უნდა გააგდო, მე რა რომ ვიღაცა მოიყვანა და ამის გარდა თუ ესე იგი აქვს მას გარკვეული გავლენები, ის ცდილობს რომ ბიზნესი ვიდრე მთავრობაშია სასწრაფოდ მოაგვაროს, ვიღაცას ლობირება გაუწიოს, მითუმეტეს საქართველოს ეს მიღებული ფორმა და უცხოეთში კარგად მუშაობს, ვიღაცას წინში ჩაუჯდეს, ვიღაცა ამოაგდოს რომ როგორ მო იპოთეკური სესხიდან თავი დაიზრუნოს და არა მარტო იპოთეკური სესხიდან ფული იშოვოს, იმიტომ რომ მისი გარანტია ფულია. აქედან გამომდინარე, რატომ უნდა იზრუნოს თქვენზე მთავრობა მამიხსენით? თუ ესე იგი ჩვენ არ შევქმნით ქვედით მექანიზმებს, რა არის ქვედითი მექანიზმები? პირველ რიგში უნდა არსებობდეს კულტურა, რომ წესიერ ადამიანს, წესიერ მთავრობას, ყოველთვის სამოქალაქო სექტორი პატივისცემით მოეპყრობა, ჟურნალისტები შეაქებენ, წაახალისებენ, იტყვიან რომ აი ნაღდი, ეს აი მაგალითად მომეწონა ერთხელ ირაკლი ღარიბაშვილის რაღაც ინიციატივა, იქ იმასთან იყო დაკავშირებული, თუ არ ვთები იმის ქონების უფრო სწორად მიწის პრივატიზაციის საკითხებთან დაკავშირებით და პირდაპირ თქვი, რომ აი მეთქი მე მომეწონა, იმიტომ რომ და ბევრი სხვათაშორის წინააღმდეგი არის, თუ ყველაფერი უნდა გაიყიდოს, რაღაცები და ისე, ამ ეტაპზე ვიდრე ჩვენ გადავალთ რაღაც სხვა რეჟიმებზე, სწორი პოზიცია ეკავა. აი ახლა დაუშვათ იგი ამ იმასთან, აბრეშუმი გზასთან დაკავშირებით, ცდელობები კი არისო რეალურად საქმე გაკეთდა სიტყვაზე და ეს არის, ხო? ხელშეკრულება დაიდო ასოცირებული, ხო? კი, საფუძველი კი წინამთავრობა ცდილობდა იქ რაღაცეებს, მაგრამ რეალურად ამ მთავრობამ განახორციელა, ხო? ესე დადებითია. ბევრი რაღაცები მართლაც ახლა ისე როგორც არ უნდა ვიყოთ ჩვენ დაუშვათ ოპონირებას, თუ არ უწევთ მთავრობას, ესე იგი შენ მოქალაქე არ ხარ.
ოპონირება აუცილებლად უნდა გაუწიოთ მთავრობას, მოქალაქე იმიტომ ახარ რომ შენ ეს ეგ უნდა მოსხოვო მუდმივად მთავრობას, ის დანაპირები კი არ იმაზე მეტი ვიდრე დაგპირდა, ხო და აქედან გამომდინარე, როდესაც ხედავთ რომ მექანიზმები არ არსებობს, შენ გამოწვევის მექანიზმი არ აქვს, მთავრობაზე ზეგავლენის მექანიზმი არ აქვს, მონიტორინგს ვერ უტარებ, ესე იგი მთავრობა შენ არ მოგიყვანია თურმე, ესე იგი ერთმა ადამიანმა დააკომპლექტა თავისი ავტორიტეტიდან გამომდინარე, რატომ უნდა ფიქრობდე შენზე? აქედან გამომდინარე, მე იმ გაგებამდე ავიღოთ პრეზიდენტის ინსტიტუტი. ეხლა პრეზიდენტი, პრეზიდენტი კი არ ავირჩიეთ, ბიძინა ივანიშვილი ავირჩიეთ. პრინციპში ხო, მაგრამ პრეზიდენტი ავირჩიეთ, ხო? პრეზიდენტი არის მარგველაშვილი და სხვათაშორის ბიძინა სიტყვები გამართლდა. ესეთი კაც ესეთ პიროვნება რომ მეც არ დამიჯერებსო და ერთი რაშიც მართლაც 100%-იანი იყო, მართლაც გამართლა მისი პროგნოზი, რომ ესე როგორც ჩვენთვის ცნობილია, შეიძლება თამაშია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ესე ჩანს, ხო? აქედან გამომდინარე მე რა მინდა ვთქვა. ეხლა 4 წელიც არის ეს კაც თუ 5 წელიც არჩეული სიტყვაზე, ხო, პრეზიდენტი. ეხლა წავა, ნუ მე არჩევნები კი ამო. ესე იგი მე იმ გაგებამდე მივდივარ, რომ ამ ყველაფერ ჯობია ყავდეს კონსტიტუციური მონარქი, რომელიც იქნება მუდმივა და იმას ეცოდინება, რომ აი რა გაგებამდე მივდივარ, იცი რომ ეცოდინება საქართველოს ეს ჩემია. გამიგე, რომ იმას აღარც გადავირჩევთ, აღარ ვინც გინდა იყოს, გინდა ვაფშე რიგითი ადამიანი იყოს. უბრალოდ რა მინდა რომ ესენი რომ მიდიან და მოდიან, ხო? ესე იგი იციან რომ წავლენ და საზოგადოება არ დაუფასებს, გამიგე და არანაირი ჩვენგან კომპენსაცია არ ექნება, ხო? და დღეს პოლიტიკა გახდა დიდი ფულის შოვნის საშუალება, ხო? აქედან გამომდინარე, იძულებული არიან, ზოგს ბინა არ აქვს, ზოგი აგერ ციხიდან გამოვიდა, პირდაპირ პარლამენტში მოხვდა, გავლენები ნახა რომ შესაძლებელი არის, ამ დროს გაჭირვებული იყო, ვალები ჰქონდა, რაღაცა ჰქონდა, ცდუნება ძალიან დიდი არის, თვითონ ესეთ ქვეყანაში, როგორც საქართველო არის, იმიტომ გაჭირვებული ქვეყანა არის, თუმცა უმდიდრეს ქვეყანაში ვცხოვრობთ, ხო? აი ამ თვალსაზრისით სერიოზული რეფორმები არის გასატარებელი. სერიოზულად არის კანონმდებლობის საკითხი დასახვეწი. მე მგონია რომ უნდა აიგრძალოს ხელისუფლების პირებს იპოთეკური სესხები, უნდა ეკრძალოთ. უნდა გაკონტროლდეს აუცილებლად, მაგალითად ბანკში რომ მიხვიდე, ხო? თუ ესე იგი შენ გინდა რომ სესხი აიღო, რაღაცა უნდა დააქციეს, არ ვიცი 500 ლარი უნდა გქონდეს საარსებო მინიმუმ იმათავთ გამოთვლილი, თუ არა სესხს არ მოგცემენ, ხო? აქედან გამომდინარე, პირიქით, საჯარო პირი რომ მიდის, უხარიათ კიდევაც ბანკებს ალბათ. იმიტომ რომ აქეთ ესე იგი ეთყობა მთავრობასთანაც არიან შეკრულებნი, ყურებით უჭირავთ, უკვე ნებისმიერი მოხელე და საბოლოო ჯამში ვღებულობთ იმას, რომ მთავრობა ფაქტობრივად ზურნავს საკუთარი ინტერესებიდან გამომდინარე თავის ეკონომიკურ კეთილდღეობაზე და არ ზურნავს მთლიანობაში საზოგადოების სიჯანსაღეზე. მე ვფიქრობ, რომ ძალიან სერიოზული რეფორმები არის თვითონ ჩვენში სამოქალაქო კულტურის, მაგრამ ეს ყველაფერი მოკლევადებში თუ არ მოხდა, მაგრამ ერთი რაღაცა მინდა ვთქვა და მე უბრალოდ გამიგრძელ და სიტყვა, იმიტომ რომ ძალიან რთული თემებია, რომელიც მართლაც ყველას გვაწუხებს რა და ყველას გვეხება აბსოლუტურად. ასე არ რთულია, ძალიან რთული თემა. ეხლა რა არის აი ყველაზე მნიშვნელოვანი რა არის აი ჩემი საზრით რა? უბრალოდ უნდა გავითავისოთ მთავრობამაც, მოსახლეობამაც, მილიონერებმაც, მილიარდელებმაც. თუ ჩვენ საქართველოსი ცხოვრება გვინდა, ჩვენ არავართ იოგები, არავართ ინდოელები. ინდოელებს უხარიათ, რომ ერთი არის მილიარდელი და იქ სასახლეებში ცხოვრობს, მეორე კიდე ბალახსა ჭამს, გამიგე და ბედნიერია იმით, რომ იოგია და ფილოსოფიაც ისეთი შექმნეს, რომ ის უფრო ბედნიერია ის იოგი, ვიდრე ის მილიარდელი, რომელიც რძეში და შამპანიურებში ბანაობს, გამიგე? ჩვენ ვართ ქართველები და აქედან გამომდინარე, ჩვენი ბედნიერება იქ რუსთაველისაც რო თავი გავანებოთ, თვითონ ურთიერთობებში არის რა გაწერილი, ადამიანურ ურთიერთობებში, პატივის თემაში, სიყვარულში, კულტურა და რაღაცები, ხო? ამიტომ შეუძლებელია, თუ ჩვენ ამ ქვეყანაში ცხოვრება გვინდა, არ შეიძლება ასეთი სიღატაკე არსებობდეს და ამავე დროს ამის ბაზაზე ასეთი პოლარიზაცია იყოს გამდიდრებული ადამიანების. ესე იგი, ნაწილი თუნდაც სასულიერო პირები, ესე კარგად ცხოვრობდნენ, გაიგე, აი ღარები მიდიოდეს, გამიგე, სანდელს ატებდეს, ღმერთს ეხვეწებოდეს, გამანთავისუფლე იპოთეკური სესხიდანო. აბა როგორ უნდა გამანთავისუფლოს უფალმა, თუ ესე იგი მთავრობამ ხელი არ გაანძრია და საზოგადოება როგორ იცი შენ გინა ხავს ფაქტი რომ ღმერთს გაუთავისუფლებია იპოთეკური სესხისაგან, დაუშვათ ადამიანი ვინც უფალს ევედრება, ხო? თუ გაუთავისუფლებია ისევ ადამიანის სახით, ხო, მთავრობის სახით, იმის არა, ხო? და ეხლა ამ მდგომარეობაში სოლიდარობა, ეს თქვენ გიყვართ ხოლმე სიტყვა, ხო, სოციალური სოლიდარობა, ეს სოციალური სოლიდარობა, ეს სოციალური სოლიდარობა კი არ არის, ეს თლიანობაში გულისხმობს მთავრობასთან ერთად პასუხისგებლობას, ხო? ესე იგი ეს მთავრობა ჩვენი ნაწილი არის,
Ხო ისე როგორც ერი ისე ბერიო, ხო? აი თლიანობაში და ეხლა თუ ჩვენ არ გავითავისეთ პრობლემები და ესე იგი პირდაპირ თავობამ ჩვენთან, აი ადამიანურად გამიგე თავისი ცოდვებიდან გამომდინარე, თავისი აი თუნდაც შეცდომებიდან გამომდინარე, მერე რა ადამიანები არ გვეშლება, ხო? გავშალოთ რა კარტები რა ხალხო რა, თავობამაც გამო ამიტომ, იმიტომ არ შემიძლია, იმან მომიყვანა, მე უნდა გავითვალისო მისი ინტერესი, აგერ ის რომ მოხდა ელესულმა ის რომ რაღაც იქ პარლამენტარებს რომ ის რაღაცე ხო გამოვიდა ტიპი იმდაგი რომ მე უთხარიო კი ბატონო მართლა თუ მართლაც ასე იყო ჯერა რაღაც იცი რა არის ჩემთან თუ ჩვენ გულახდილი დიალოგი არ გვექრება და მოკლევადიან პროგრამებს არ შევთავაზებ შესაძლებლობას თავრობას დაიღუპება პასუხსაგებს ეს თავრობა უფრო მეტად ვიდრე მყოფილო თავრობამ და საზოგადოებაც ჩიხში არის შესული და მე ფიქრობ რომ აქამდე არ უნდა მივიყვანო ჯერ კიდევ გვაქვს დრო თუ ჯერ ერთი რომ გამოვიზამთრო და მეორე რაღაცნაირად აი უკვე ეს არის აი ეს პატარა მერცხალი რა ეს გაზაფხული არის ეს აბრეშუმის გზა ეს არის აი რაღაცა ხო რაღაცა გინდა საახალწლოთ ხო აი ეს პატარა მერცხალი გამოჩნდა რა ეს არის სტაბილურობის შეიძლება ეს იყოს კატალიზატორი აი აქედან შეიძლება რაღაცა უკვე ჩანს რომ გეოპოლიტიკური ჩვენი მდებარეობა და ის პატარა ოცნება კი არ არის ეს არის ესე იგი აი მოთხოვნელება ჩვენი ისტორიული როლის დაბრუნების გამიგე რომ რაღაცა ახტენას იწყებს, ესე იგი აი გაფრთხინება ის რაღაცა პატარა მოლოდინები არსებობს და თქვენ დაალოცილებო, მოდით დილაპარაკეთ, რა გიჭირთ, რას ვერ აკეთებ, რატომ ვერ აკეთებ და მოსახლეობას ხარში დაუდგება ნებისმიერ თავობას. ბატონო ამლეთ, ეს სწორედ აი დღევანდელი გადაცემაც ამ დიდ თემას მიეძღვნა და ეს არის აი ჩვენი პროგრამის და ტელევიზიის პატარა გამოხმაურება ჩვენ. ცოტა გამიგდოდა ბოდიშ გიზარდა ძალიან ემოციური. არა, უშავს, იმიტომ ეს თემა არის ძალიან ემოციური, რაზეც დღეს ჩვენ საუბრობ და სწორედ ის პირველივე წუთები ჩვენი დიალოგისა, საუბრის იმით დაიწყო, რომ ჩვენ უკმაყოფილების განცდა გვაქვს. ამხელა რაღაცა მოხდა და ეს ისეა თითქოს. მე ხა კიდე ერთ დავამატებ ბატონო ჰამლეტ, რომელიც ახლა მხოლოდ სპეციალისტებმა თუ შეიძლება წაიკითხეს და მიაქციეს ყურადღება. საქართველო არის პირველი ქვეყანა, ბატონო ჰამლეტ, რომელიც მოლაპარაკებას იწყებს ჩინეთთან თავისუფალ ვაჭრობას. ახლა წარმოიდგინეთ, რაზეა ჩვენი მაყურებელიც გაგვიგებს, რაზეა საუბარი. ჩვენ შეიძლება ჩინეთთან თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმი გქონდეს. ახლა გაგრძელებაც ხო ახლა ვერ დავთვლით რამდენ იენს მივიღებთ ახედან თუ რამდენ დოლარს თუ რამდენ ლარს, მაგრამ ეს ხომ უშველებელ ბაზართან, აი ამ პატარა ბაზრის ურთიერთობის საკითხი. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, ხო, ჯერა აღვაზროთ. რომ არა, უამრავი რამე ისიც აქეთ. ახლა მოდი დღეს ამას თუ ჩავხმავდებით, გამგები გებულობ, ბაზარზეა საუბარი რომელ დაცულობაზე. თუ ეს ტერიტორია უსაფრთხო იქნება და დაცული იქნება, სოციალურად გაწონასწორებას მივახციეთ და რაღაცა და ეს ბაზარიც გაჩნდა და უნდა გაჩნდეს. ეს არის ამ დროს ეს მიღწეულია, ბატონო ახლა. ისე ჩვენ შედარდეს ერთ ჩინას 10 ქართველი შენახვა ხო შეიძლება გავიშრომეთ, ჰა? მეტიც კიდე, მეტიც. ხო, ახლა ნახევრად ისე. და ახლა რა შეეხება იმას, ბატონო ახლა, აი მე აბსოლუტურად სოლიდარული ვარ თქვენი აი ამ ნაცეს როცა გაცხარდით ცოტა და მეც ემოციურად ლაპარაკობ ახლა ის რომ ამ ადამიანებს ხომ უნდა ელაპარაკოს ხელისუფლება ამაზე, ამ სქემებზე, ამ რაღაცეებზე, რომ ადამიანებმა გაიგონ, მე რისი მეშინია, ბატონო ამბლე, თქვენც, მეც და ყველას, განსაკუთრებით ჩვენ უფროსთაობის ადამიანებს. მომავალმა თაობებმა, ახალგაზრდობამ განსაკუთრებით, და ახალგაზრდობა არ მოექცეს ნიჰილიზმის ტყვეობაში რაღაცნაირად, იცით? აი ეს და ეგ არის და გამოვიყაროთ ახლა ესეც თუ ეს პროცესი თუ გაღრმავდა და ახლა ტრაგედია ეროვნული მეტი რაღა უნდა იყოს. ის რომ ჩვენ დღეს ძალიან ღარიბები ვართ, აი ეს ციფრები რა ვთქვით, მილიონი და ნახევარ მილიონი და რაღაც უბედურია, ტრაგედია მეტიც, ბატონო ამბლეთ, 4.5 მილიონიდან 730,000 კაცი ისე დაგვეკარგა სტატისტიკაში, სად არის არ ვიცით. ასეთია ჩვენი მდგომარეობა. აღწერეთ ახლა და მიჩუბებულია ყველაფერი, რატოა როგორ არის. მეტი რა, საუკეთესო ნაწილი 20% ჩვენი ტერიტორიისა, რომელიც ბოლო საუკუნეში დავკარგა და დაგვიგრძელებთ. კი, სწორედ ასეთი მეგა პროექტები მოგცემს იმის საშუალებას, რომ ეს დავბრუნოთ. ახლა ერთი საკითხი პატარა ჩემს შეფასებას და მოსაზრებას გეტყვით, როგორც ეკონომისტი, იმდას აღიცით, რომ სწორედ აი ასეთმა მეგა პროექტებმა, ბატონო ჰამლეთ, რასაც აბრეშუმის გზა ქვია, უნდა დააჩქაროს სხვა
ნაკლები, მაგრამ ასევე მეგაპროექტები ჩვენი მასშტაბებიდან გამომდინარე რეალიზებ. ეს არის ანაკლია, ეს არის ხუდონი, ეს არის დიდი გესები და სხვა და სხვა. ანუ ეს თუ აი როგორც იტყვიან ხოლმე ბატონო, ერთი მერცხალი გაზაფხულს ვერ მოიყვა, ერთი რომელიღაც პროექტი ჩვენ იმ სარგებელს ვერ მივიღებთ, უცბად, რაზეც თქვენ ბრძანებთ. თქვენ ხო ამ გადაცემაშიც სამჯერ თუ ოთხჯერ გაიმეორეთ ფრაზა. ეს თქვენი ფრაზაა, მოკლევადიანი პროექტები გვჭირდება, თორე ხა 2030-ში რა მოხდება, ცოტა ძნელია. ხა მე კიდე როგორც ეკონომისტი გიდასტურებთ ხა და ამაზე სრული პასუხისმგებლობით ვამ. არც ერთი ჭკუაფთყოფელი კაცი 15 წლიან პროგნოზს, რეალურ პროგნოზს ვერ გააკეთებს ქვეყნის განვითარებისა. ღია ტექსტით ვამბობდა, ვისაც უნდა დისკუსიაში ვიწოვოს და დაგვიზეს და მინდა. მაიქი არა, ერთი დღის შემდეგ რაიქი. არა, მეტი აღარ მინდა გაღმერთ. მე ჩემი სათქმელები თქვი უკვე. ეს ასე მეცნიერებაზე თუ ლაპარაკობ და ხა თუ რაღაც იმაზე ლაპარაკობ პოლიტიკურ ტერმინებზე კი ბატონო ვილაპარაკოთ. ეს ასეა ნამდვილად. არ ექვემდებარება ეს ასეთნაირად პროგნოზირებას. ახლა ნახეთ, აქედან გავუბნე რა თქმა უნდა, აი ეს მოკლევადიანი პროექტები და ესენი სწორედ ის რესურსებია, რომელიც ზედაპირზედევს უკვე. თქვათ ჰიდროელექტროსადგურები, ქარის, მზის, ელექტროენერგიის, ანაკლიის პორტ. თუ აი ეს დაცულობა იქნა, ბატონო ამბლეთ, აი ამიტომ არის მთლიანობაში კომპლექსში რომ უნდა დავინახოთ რა და ამითაც დავიწყეთ. მე მადლობელი ვარ, რომ თქვენ როგორც ჟურნალისტთა კორპუსის ხელმძღვანელმა განსაკუთრებული აქცენტი გააკეთეთ აბრეშუმის გზის აღდგენა, როგორც ქვეყნის უსაფრთხოების გზა და გამტკიცება. მეტიც, მე და თქვენ ახლა შეგვიძლია თავისუფალი გამოდი. არა, ჩართულობა, ციცი რა არის? მოდი, ოთარ, ერთი რაღაცას უნდა გავუშვა. აი, მოდი ჩართულობაზე ვერ გიპასუხე, ამ ციცი. მოსახლეობის ჩართულობა რა, მე რა რო ეს გაივლის, მე ჩემჯიბეს რა. ნახე ბატონო, ამ მე ჩანიშნული მაქვს ეს ციფრი და გიპასუხოთ, თორეს გავამაგრებ თქვენ თეზის. საქართველოს დღეს არის ისეთი ქვეყანა, სადაც აქციონერული კაპიტალის, აქციო საზოგადოება, რამდენია ცი ხედრწვა? 0.4 მეათე. ანუ ფაქტობრივად ეს ფორმა საკუთრისა ამ ქვეყანაში ყველაზე ცივილური ფორმა არის საკუთრების მართვის ამ ეტაპზე. კი, აი ასე რომ მე ციფრი დაგიდასტურეთ თქვენი გულის ტკივილი როგორც ჟურნალისტისა, როგორც საზოგადო მოღვაწისა, აი ეს არის ჩვენი ერთ ეკონომისტების ერთ-ერთი გულის ტკივილი. იგივე ხუდონზეც ამ ტრიბუნიდანაც გვითქვია ჩვენ და სხვა ან სხვა რომელიმე პროექტისა. თუ ინვესტიციის ნაკლებობაზე არის საუბარი, გავაკეთოთ აქ სააქციო საზოგადოება. ბატონო ამბლეთ, რატო არ ვაქცევთ 5 დღეს ერთ ციფს? დეპოზიტზე რამდენია, იცით, ჩვენს ბანკებში? 15 მილიარდი. გამიგეცე პატრონულ საზოგადოებას. გამოუყენებელი. დიახ, არ ბანკი იყენებს იმას შესანიშნავად, მაგრამ ადამიანებს რო კონდეს შესაძლებლობა ეს დეპოზიტი კი არა აქციების აღდგენად კონდეს ეს ფული გამოყენებული და ამის დაცვის გარანტია, რა თქმა უნდა, პროცედურა, რა თქმა უნდა. ასე რომ დღევანდელი აი ჩვენ საუბრის დრო მართლა ამოიწურა და გადავაჭარბეთ კიდევაც ბატონო ჰამლეთ. ასე რომ აი თქვენი ის თეზისები რომელიც ბრძანეთ ახლა ჩვენ ჩემთან აი პროგრამაში სტუმრობის დროს, მე შევეცადე ციფრებით გამაგრებია და დასტურდება ეს რომ ციფრებითაც დასტურდება ის გულის ტკივილი, რომელსაც თქვენ როგორც საზოგადოებას ხო აი ერთი საკითხი სპეციალისტი ამბობს. დიახ, აი ახლა ამაზეა სწორედ დიალოგი საჭირო საზოგადოებასთან. ეხლა ეს აბრეშუმის გზაზე არის საუბარი, როგორც აი პირველ მერცხალზე უდიდეს მეგაპროექტზე, რომელსაც უდიდესი მნიშვნელობა იქ არის, რა აი ჩინეთის აცია რაღაცები რა, ეს მერე რა იქნება? ღმერთო, თავარი არის ეხლა ამ ეკონომიკურ მოდი რა ამას დავანებოთ ყველა მერცხალს თავი რა. ეს სხვა თემა არის, თუ ვინმე რამე გამაჩი უნდა რაღაცას შეიძლება მერე ვისაუბროთ, მაგრამ თავარი დღეს არის ამ ეკონომიკურ მდგომარეობიდან მოსახლეობა და ქვეყანა გამოვიყვანთ. ეს არის ნომერ პირველი ამოცანა მოკლევადიანი პროგრამების საფუძველი და არა ეროვნული ინტერესებისა და სახელმწიფოს ხარჯზე. მოდი ამაზე შევთანხმდეთ. ეხლა ერთი რამ არის, ეხლა ჩვენ როდესაც საუბრობთ თავრომ რატომ უნდა იზრუნოს შენზე? სერიოზული კითხვა დაგისვი, არ გამეცი პასუხი. არა, ამას მე ვერ გაქცევ, იმიტომ რომ მე მგონია რომ თავრობა უნდა აქცევდეს. აუ სხვა ნაირად ეს თავრობა. არა, ეს სხვა საკითხია. არა, მე დაგისვი სერიოზული კითხვა. თავრობა შედგება ინდივიდებისაგან, რომელსაც აქვს ჰიპოთეკური სესხები, აქვს უზარმაზარი პრობლემები, სოციალური, ეკონომიკური. რა თუ გონიათ რომ იმა ძალიან დალხინებულები არიან და ესე იგი გარანტირებული არიან ძალიან, მე მგონია რომ ისინი არ არიან გარანტი. ერთადერთი ვინც მისცა გარანტია შეიძლება იყოს ბიზნესი
Ჭავჭავაშვილი. ა გარანტირებული ნამდვილად არ არის. ჭავჭავაშვილი საზოგადოების მხრიდან არ არიან. ვის გარანტიას მისცემ რა თქმა უნდა იმათ ინტერესებს გაითვალისწინებს და ამაში მე ვერც გავამტყუნებ. გულწრფელად გეუბნები ვერც გავამტყუნებ, იმიტომ რომ საზოგადოება არა ვართ მზად რომ სოლიდარები ვიყოთ ჩვენ შევქმნათ ისეთი სისტემა ჩვენ საჯარო პირებს რომ დაუშვათ როეს და ისე სამსახურს შეასრულებენ გავლენ პენსიაზე ან რაღაცა და ასე შემდეგ ჩვენ იმდენად ძლიერები ვიქნებით შევეხიდებით როგორც უცხოელი ჩვენ რომ დაცულები იქნებიან და შეიძლება ვებხებზე სანადიროდ წავიდნენ აფრიკაში როგორც უცხოელი ხდება ხომ ერთი მიყვებოდა რომ აი იქო პენსიონერებიო იმაში დადიანო იმაში მოგზაურობენო და ასე შემდეგო რა ესე გატარებენ იმ უკანასკნელ საინტერესო სტატისტიკა მსოფლიო ტურიზმის 60% არიან პენსიონერები ხო ხო და ჩვენც მივად მაგდონებდი იმედი არის ეხლა რა მინდა გითხრათ აი ჩვენ 60% სიღარიბის ზღვარზე ჯერ მარა მივალთ რა შეიძლება ჩვენ ვერ მოვესწროთ მაგრამ მოკლევადიან პროგრამებზე იმიტომ რომ ვლაპარაკობ რომ ჩვენა თაობა უნდა გააკეთოთ იმიტომ უნდა გააკეთოთ ჩვენ ძალიან ცოტა დრო გვაქვს რა ჩვენ თაობა ძალიან ცოტა დრო აქვს ჩვენმა თაობა უნდა შეასრულოს თავისი ისტორიული მისია და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ რომ ეს ქვეყანა გამოვიყვანოთ ამ ჩიხიდან და ჩავაბაროთ ახალგაზრდებს გამართული ქვეყანა რომელიც გზაზე დგას და სადაც ჩვენც და ისინი დარწმუნებული ვიქნებით რომ ქვეყანა მიდის აღმავლობის გზისკენ და უკან დასაბრუნებელი ამ გაჭირების კუთხით აღარ გვექნება აღარაფერი და ეს შესაძლებელია მე რა მინდა გითხრა აი ახლა იგივე ეს დაუშვათ კაპიტალიზაციის თვალსაზრისი ჩვენი გეოპოლიტიკური მდებარეობის ხო ეხლა მოხდა ეს პირველი დაუშვათ და ეს უკვე რეალურად შედგა ხო ეს პროცესი ეხლა ჩვენ 15 მილიარდი ვალი აქვს ჩვენ მოსახლეობა ობამას 750 ხო მე ამერიკას არ ვედრები მე უბრალოდ მაგალითი მომყავ 750 მილიარდი დოლარი გადაუხადა ბანკებს და იპოთეკური სესხებისაგან გაანთავისუფლა თავისი მოქალაქეები იყო თუ არა ეს არა მოქალაქეებს გადაუვადე და ბანკები და იცვა გაკოტრების ხო გაკოტრების რა მოიწოდეს ბანკები როგორ დაიცვა გაკოტრების და თუ ფული არ გადაუხარა ხო დაუფარა როგორ დაუფარა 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 გამოიყვანეს სხვადასხვა მექანიზმი უბრალოდ ერთია რომ ერთი ბიუჯეტმა აიღო ვალდებულება რომ საბენ ხო ეხლა მომისვი ხო ეხლა მომისვი დაანგრეოდა ხო ის დაანგრეოდა სახელმწიფოს ხო ხო და მაგას ვაბო ეხლა ეს 15 მილიარდი ამ კაპიტალ ეს არის სასაცილო თანხა რა ეხლა ბევრს გაეცინება 15 მილიარდი აუ რაღაცა საქართველოს სიმდიდრიდან გამომდინარე 15 მილიარდი არაფერი არ არის თუ ჩვენ ესე იგი გონივრულად წარმართავ ჩვენი ქვეყნის ეკონომიკურ საქმიანობას და გამოვიყენებ ჩვენ გეოპოლიტიკურ მდებარეობას ისე რომ ესე იგი სახელმწიფო და საზოგადო ინტერესები დავიდოთ 15 მილიარდის გასტუმრება ჩვენი ასეთი მდიდარი ქვეყნისათვის დიდ სირთულეს არ წარმოადგენს 15 მილიარდი ჩვენ რო გადაუხადოთ ამ ბანკებს თქვენ გონიათ რომ ესე დიდი სიამუნებით მიიღებენ არა იმათ უნდათ 400 მილიარდის ქონება რომ მთლიანად კაპიკებში ჩაეგდონ ჩვენი უძრავ-მოძრავი ქონება თავის წაღისეული და ასე შემდეგ მე უცხოელებს კი არ ვებრძვი უბრალოდ თვითონ იქვე უცხოეთში გეიციდან ბილ გეიციდან დამთავრებული მულტიმილიარდელები რო არიან და ტრილიონერები ხო ისინი აფრიკის რომელიღა გაჭირებულ ქვეყნებს ეხმარებიან იმიტომ რომ მილიარდელობა და ის თურმე არაფერი არ ყოფილა ყველაზე მნიშვნელოვანი ყოფილა თურმე ადამიანისათვის ურთიერთობა სიცოცხლე სიხარული და ბედნიერებისაგან სწრაფა ურთიერთ სოლიდარობა აქედან გამომდინარე ჩვენ თუ არ გავაკეთებთ სერიოზულ ნახტომს ეკონომიკაში და ჩვენ მოსახლეობა დამოკლეს მახვილისაგან არ გავანთავისუფლოთ ამ ბანკების იპოთეკური სესხებისაგან და იმის ადამიანები თქვენ რომ ბძანეთ ეხლა რომ ესე იგი უკვე შავსიებში არიან თითქოს შავსიებში როგორ ვეღარ იხდიან უკვე ხო ვეღარ იხდიან და შავსიებია აბა რა არის ესე იგი იმათ უკვე აღარც ეკონომიკური საქმიანობა შეუძლიათ ბანკში ისინი ფულს ვერ მიიღებენ თუ მაგალითად მე რო ვიყვი დაუშვათ დამსაქმებელი სიტყვაზე ხო პირველ რიგში შევეკითხები ჯანმრთელობა რაღაცა მე შევე ვალი ხო არა გაქვს ხო ეკითხებიან ხო ვალი თუ აქვს დაუშვათ 500 ლარი ესე მე უნდა მივცი 1000 რო 500 ბანკებს მეუტანოს და 500 კიდე ოჯახს მეხმაროს ხო ეხლა ძალაუნებურად ასეთი ადამიანი რომელიც იპოთეკურ სესხებს ფიქრობს როგორ ვიშოვ და რაღაც იმას ტვინით არ ეყობა რომ საქმე გააკეთოს ამიტომ პირველ რიგში მოსაგვარებელი არის შიდა ვალების პრობლემა ჩვენი მოსახლეობა გამოიყვანოთ აქედან და უნდა მოიძებნოს რაღაცა გარკვეული რესურსები და კანონმდებლობა და საგადასახადო პოლიტიკა რომ ჩვენ ბიძგი მივცეთ მცირე და საშუალო ბიზნესს რაღაცაერად ის ადამიანები მაინც ავახალისოთ ვინც შავსიაში არ არის მე უდიდესი პოტენციალი არის ნიჩში
ერთი ადამიანი, თუ ნიჭიერი ადამიანი მოუძებნეთ, ხო, ეხლა და იქ ჩაიდო ერთი ლარი, ხო, შეიძლება რამოდენიმე წელი შემდეგ ხუთი თუ რაღაცა 1000 ჯერ მეტი მოგცეს, უფრო მომგებიანია ვიდრე ნარკო ბიზნესი, ვიდრე ოქრო, ბრილიანტის წარმოება და ასე შემდეგ. ამიტომ ამასაც მეცენატთა ინსტიტუტს გარკვეული სახელმწიფო ხელშეწყობა ჭირდება. უამრავი მექანიზმები არის, არავინ არ ფიქრობს ამაზე. განათლების პრობლემები, ხალხო, რა მდგომარეობაში, არც ერთი რეფორმა არ გატარებულა. ცარიელი სიტყვები იხარჯება. Педагогებს მოუმატეთ, ძალიან კარგია, თავს უკრავთ. Იმას მოუმატეთ მთის კანონთან დაკავშირებით, მილიონები გამოიყოფ, ცხინვალი არის. აგერ ესე იგი სოციალურ თემებზე და სოციალურ საკითხებზე მილიარდები ერთი მესამედი ბიუჯეტის. კარგია, მაგრამ ამ ბიუჯეტს ვინ ვავსებთ? ხალხო, ჩვენ ვავსებთ. ესე იგი რა გამოდის, რომ ის ბიუჯეტი ერთს უნდა მოვაკლოთ, მეორეს უნდა, ჯერ ერთი იმ ხელა ტვინი უნდა კონდეს, რას უნდა მოვაკლოთ, რა არის სტრატეგიული. საიტკე უნდა გადავისროლ და ყველაფერი საბოლოო ჯამში თევზამდე კი არ უნდა დავიყვანოთ, არამედ თევზის ჭერამდე უნდა დავიყვანოთ. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ სერიოზული პრობლემების წინაშე დგას და მე ხლა იმ მექანიზმსაც ვეძებ, როგორ წავახალისოთ მთავრობა. იმიტომ რომ დღეს კანონმდებლობით მთავრობის წახალისების ერთი მექანიზმი არის, ესე იგი ავირჩევთ ჩვენ მივლენმერე მოიყვანენ თავის ახლობლებს, დაამტკიცებენ და იშოვიან ფულს თვითონვე ჩვენს ხარჯზე, სახელმწიფოს ხარჯზე, ბიუჯეტის ხარჯზე. რაღაცა მექანიზმები უნდა არსებობს. ვინც კარგად მუშაობთ, ტაში მაინც, ტაში თუ არ დაუკრავთ, შევაქოთ მაინც რა. ახლა მე მაგალითად, თუ ვინმე ყავთ მართლაც ისეთი, ვინც ქების ღირსი არის, ერთი ჯანდაცვის მინისტრი იყო და ბოლო-ბოლო ესე იგი ქების კი არა, მე მგონი უკვე სხვა დონეზე გავედი და სხვა პრობლემების წინაშე დავდექით რა. და ალბათ ვერე მაგაცა თავის სახელი დაერქვა. აი ვინ შევაქოთ, მითხა იქე ვიღაცა არის, ვინც შესაძები არის. ას შეხვარიცო თანობაში. არა, ახლა მე შეიძლება ვიცი და ჩემს მასში არის კანდიდატურა, მაგრამ ამას მოდი მე განვიხილო. არა, რატომ ამბობ, ვიცი რომ ახლა ყველანაირად რაღაცნაირად უნდა მოვიფიქრო, დედა რა უნახეო, ეგეთი მე არ ამღავს. ხო და არა და ქვეყანას როგორ გამოვიყვან, თუ გონიერი მთავრობა არ გვეყოლება, მე ამიხსენით რა ხალხო. ესე იგი ჩვენ გვჭირდება გონიერი საზოგადოება, გვჭირდება მონიტორინგი საზოგადოებრივი, გვჭირდება გონდა რა თავარია საზოგადოების ხარდაჭერის გარეშე არც ერთი სახელმწიფო პროგრამა ვერ იმუშავე, მითმოდეს მოკლევადიანი, ხო? და მე ვფიქრობ, რომ რაღაცა მთავრობა უნდა გადადგას დაბიჯები რა, რაღაცა უნდა გაიხსას მთავრობა რა. ჩაიკეთნენ ტელეფონებს, არიღებენ კაბინეტებში, არავის არ უშვებენ, იქ ესე იგი დააყენებ ძველები რაღაცე პასუხი მოგეთხოვებათ ადამიანებო, მოგეთხოვებათ გეუბნები, ჩვენ ხომ მოგეთხოვება და თქვენ ჩვენზე მეტად მოგეთხოვებთ, იმიტომ რომ ჩვენ ავარ ძალაუფლების წყარო და არა თქვენ. ესე არ არის? რა თქმა უნდა, ასეა ყოველ დემოკრატიულ ქვეყანაში და როგორც ირკვევა, არა მხოლოდ დემოკრატიულში, დიქტატორებსაც ბოლოს ხალხი თხოვს მაინც პასუხს. ბატონო ჰამლეტ, ძალიან ისეთი ვრცელი და სხვადასხვა თემატიკაზე საუბარი გამოგვიდა, ერთმანეთს გიპასუხებთ, დამისახელეთ და ჩემ ზოგად პასუხს გეტყვით. დღეის მდგომარეობით უახლესი საქართველოს ისტორიაშიო გარანტირებულად დარჩენის ადგილი აქვს, მე ესეთი ადამიანს არ ვიცნობ საქართველოს მთავრობაში, ასე გიპასუხოთ. ხო, უნდა იყოს. ასეც ალბათ უნდა იყოს და ალბათ გამოშტებიან, სხვანაირად ეს ქვეყანა ვერ იქნება. ეს გარეთ დასახალისოთ, აი შენ ამხელა დაგაგავი და რა დასახალისება პირველ რიგში, აი ხა დასახალისებაზე საერთოდ. იქ უცხოეთში როგორ ხდება დასახალისება? უცხოეთში დასახალისება ხდება, რომ ეკონომიკური ბერკეტები, ეკონომიკური ხერფასებია მაღალი და სოციალური გარანტიები. ითვლება ეს დაუშვა ძალიან მაღალი და არის საზოგადოებრივი იმიჯი და მისი ასე ვთქვათ ადგილი საზოგადოებაში, რომელიც მხოლოდ ფულის ერთეულებით არიზონება. სხვა შორის ესეც უკვე ძალიან მტკივნეული თემაა. არა, ერთი რამე კიდევ გითხრა და ის უკვე გადავაჭარბეთ, მაგრამ ძალიან მტკივნეული თემაა ჩემთვის რა, იმიტომ რომ თუ ჩვენ მთავრობა არ წავახალისებთ, ამ მთავრობაზე აღარ არის საუბარი, იმიტომ თუმცა აქვთ ერთი წელიწადი და შეიძლება მართლაც გარღვევი მოახდინონ, ამის ალბათობა არსებობს და მაგას მე არ უარყო, პირიქით ხარში დაუდგები, ყველაფერს გავაკეთე, როგორ ეს პრობლემები რაც ჩვენ გვაწუხებს საზოგადოებას მოხსნა და ამის საშუალება არის. ერთი რამ მაწუხებს ყველა ძალიან, რომ თვითონ აი წახალისების მექანიზმები, როგორ წავახალისოთ საერთოდ თავრობა, როგორ პასუხისგებლობა, როგორ აუმაღლოთ, როგორ გავაკეთოთ ისე, რომ კომპეტენტური ადამიანები მოიყვანოთ ხელისუფლებაში, ეს არის უდიდესი პრობლემა ჩვენი საზოგადოების ისტორიულად, ეს ერთი საკითხი. და მეორე საკითხი, ყოველთვის ვლაპარაკობ, რომ ყველაფერი იწყება, რა თქმა უნდა, დემოკრატიული არჩევნებიდან. და დემოკრატიული არჩევნები, ეს არ არის მარტო სამოქალაქო კულტურა, ეს არის კანონმდებლობა დემოკრატიული, ხო? ი განუწევის ინსტიტუტი აუცილებლად უნდა
არსებობდეს შიგნით. აუცილებელია მე თარობასთან მიმართებაში მეტი გამჭვირვალობა, ხა კანონთან მიმართებაში არის ხო ვითომ გამჭვირვალობა, რაღაც არა. თვითონ ისე იქნება ისეთი სიტუაცია და ვერც ვამტყუნებ, ხა რატომ? იმიტომ რომ ყველას უჭირს და ყველას გონია შველა არის თარობაში. შველა თავრობაში კი არა, ჩვენ თავშია ხალხო, ჩვენ თავრობა ეს ჩვენ მოვიყვა, ჩვენ ვართ ხელისუფლების წყარო, ხო? რაღაცნაირად აი ამ იმართულებით უნდა არსებობდეს, თუნდაც იგივე საზოგადოებასთან ურთიერთობის კუთხით, თუ ან დაუშვათ საზოგადოებრივი ტელევიზია რო არის, რომ რაღაცნაირად ადამიანი, იმიტომ რომ ბევრი პრობლემა რომელიც ჩვენში დაგროვდა, არის არამარტო ეკონომიკური, არამედ ფსიქოლოგიური. გამიგე? ძალიან ბევრი პრობლემა არის ფსიქოლოგიური მომენტებიდან გამომდინარე და არც ოდნიდან გამომდინარე. აი ახლა მაგალითად ჩვენ შეგვიძლია ამას ენავ საუბრო და დამოვიწყდა კიდევაც რა, ჩვენი გადაცემები მინდოდა ესე წარმართული იყოს თავის დროზე, ზოგადად გეგმამდე ჩვენ ტელევიზიის შექმნა და რაღაცებს, რომ ადამიანებისათვის გაგვეზარდა საოჯახო ბიუჯეტი 20-დან 25%-ამდე. მე რატომღაც ეს პროექტი შეჩერდა თუ რაღაცა, ყოველ შემთხვევაში კადრები კი დავიწყეთ, მაგრამ მე რატომღაც ესე იგი ამ მიმართულებით აღარ მუშაობთ. ახლა რაზე არის საუბარი? უბრალოდ აი ელემენტარული ცოდნა არის საჭირო იმისათვის, რომ იგივე დათბობის ტექნოლოგიებიდან გამომდინარე, მაგალითად მერია შეუძლია 20-დან 25%-ამდე შეამციროს ხარჯები და ეს იქნება ათეული და შეიძლება ასეული მილიონები დათბობის პოლიტიკარო განახორციელებს. Ну рад თავები ამის კი, მაგრამ კაპიკები ჭდება რა, ასეური ხასიათი ვერ მიიღო. Плюс პრევენციასთან და ასე. აი ნამდვილად გვისაყვედურებენ ყველა ლიმიტი ამოცურეთ დროის და თემას. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ მიუძღვნა ტენიუნდა გააგრიო ჩვენმა მოქალაქეებმა და საზოგადოებამ და ხარჯ მომჭერების თემატიკას და შეიძლება ამაზე სერიოზული ციკლის გაგებდეს გადაცემებს. კარგი, პატრონ ჰამლეთ, მინდა უღრმესი მადლობა მოგახსენოთ გადაცემაში მონაწილეობისათვის. მე ვფიქრობ, რომ მრავალი თემა აი წამოვწიეთ, ყველაფერზე პასუხის გაცემა ერთ და ორ გადაცემაში და ათში ვერ შეიძლება, მაგრამ ერთი რამე ფაქტია, რომ ამ ტელევიზიის ნიშა ეს არის, რომ გულწრფელი და ღია დიალოგი გვაქვს ჩვენს მაყურებელთან და საუბრობთ იმ თემატიკაზე, რომელიც კიდევულია ჩვეულებრივი რიგითი მოქალაქეებისათვის და ასე ვთქვათ, უფრო მაღალი რანგის, ანუ მისაც მეტი პასუხი მოეთხოვება ხელისუფლებისათვის. ასე რომ ასეთი დიალოგები, მოდი ასე ვთქვათ, უდღის ეს რიგოთ ჩვენ პროგრამაში კიდევ გაგრძელდება და ამის საჭიროებაც მე მგონია რომ ნათელი. ამით გემშვიდობებით ძვირფასო ტელემაყურებლებო და მოგახსენებთ, რომ შაბათს ჩვენ უკვე ვისაუბრებთ ეკონომიკურ შედეგებზე 2015 წლისა და სპეციალისტებთან ერთად შევეცდებით შევფასოთ და გაჩვენოთ შუკ ჩრდილები 2015 წლის სოციალურ-ეკონომიკური შედეგების. კარგად ბრძანდებოდეთ, დიდი მადლობა.